Colegii, scoma, განახლებულია, ყველა სწორ შემოვიდეს და გადავიდეთ 97 საკითხზე. Ბატონ თენგო, ინფორმაციულ საფრთხოების შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე პირველი მოსმენით მოხსენებელი ბატონ თენგიზ შარმანაშვილი. Bătăni თავმჯდომარე, პატივცემულო კოლეგებო, კანონპროექტი შეეხება ინფორმაციული საქმეების შესახებ საქართველოს კანონში შესატან ცვლილებას. Ამ კანონის მეორე მუხლის თანახმად საქართველოში იქნება დახურული ოპტიკურ ბოჭკოვანი ქსელი, რომელიც დააკავშირებს გარკვეულ სამსახურებს არ იქნება მიერთებული ინტერნეტ სისტემასთან და იქნება მაქსიმალურად დაცული. Ასევე ამ ოპტიკურ ბოჭკოვან სისტემაში გამავალი ინფორმაცია იქნება დაშიფრული და მაქსიმალურად არის მისი უსაფრთხოება დაცული. Ერთადერთი რაც ამ კანონს აკლდა იყო ის, რომ ასეთი ტიპის დოკუმენტაცია, რომელიც იმოძრავებს ასეთ ქსელში, იქ არ იყო საბოლოოდ განსაზღვრული რა იურიდიული ძალის მქონე დოკუმენტთან გვექნებოდა საქმე და შემოდის ელექტრონული ხელმოწერა ამ დოკუმენტებზე და ასე ელექტრონული შტამპი და რა თქმა უნდა ეს ელექტრონული ხელმოწერა და შტამპიანი დოკუმენტი სასამართლოში შეიძლება გამოყენებული იქნას როგორც მტკიცებულება და მხოლოდ დურია მიუხედავად იმისა რომ ჩვეულებრივი ხელმოწერა აი ეს არის და ეს, ანუ შემოდის ელექტრონული შტამპის ცნება, ელექტრონული ხელმოწერის ცნება ასამენტებზე. აღსანიშნავია ისიც, რომ თვითონ ის, ვინც ემსახება ოპერატიული ტექნიკური სამსახური, ამ ქსელს მასაც კი არ ექნება ყველა ამ დოკუმენტზე წვდომა ექნება მხოლოდ იმ დოკუმენტაციაზე, რომელიც მხოლოდ ოპერატიულ ტექნიკურ სამსახურს ეხება. ეს თქვენთვის გასაგებია რა დაკეთება ინფორმაციის დაცვის უსაფრთხოების მიზნით. Გარედან შეხება მასში შეუძლებელი იქნება და ასევე ინტერნეტის ქვეყანაში გათიშვის შემთხვევაში ეს ავტონომიურ რეჟიმში მუშაობს და ეს ინფორმაცია ერთმანეთში გაიცვლება. აი ეს არის მთელი არსი, ტერმინოლოგიური დაზუსტებებია, ტერმინთა განმარტებაში გარკვეული დამატებები, შემოდის კიდევ ერთხელ ამბობ ელექტრონული ხელმოწერისა და ელექტრონული შტამპისა ასეთი ტიპის დოკუმენტებზე, რომელიც სასამართლოში გამოიყენება როგორც მტკიცებულება. Ai ეს არის მოკლედ არსი ამ განმარტებით. Თუ კითხები ხები არ არის თანამოსამო სამსვლა კომიტეტებს ოპოზიციას უმრავლესობას არ სურს გამოსვლა და ამ სიტყვა თუ გსურთ? Არაფერი, მე დარწმუნებული ვარ რომ ყველა თქვენგანი ხვდება ინფორმაციის დაცულობის მნიშვნელობას ქვეყანაში და რაც მალე შეიძლება და გამართულად იმუშაოს ასეთ სისტემოდან შეუწყობ ჩვენ ხელს ამ შექმნას, რით უფრო დაცული იქნება ჩვენთან კონფიდენციალური ტიპის ინფორმაცია. მადლობთ, საერთოდ განხილულია. კიდე არის? კი, ბატონო, შემდეგია ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონში ცვლილების შეთანხმებაზე პირველი მოსმენით გისმენთ. მეგობრებო, ამ ბოლო დღე კომიტეტის ხმის ჩატარების შემდეგ მრავალჯერ მომიწია ტელევიზიებით გამოსვლა, იმიტომ რომ თან გავრცელდა ისეთი ტიპის ინფორმაცია, თითქოს რაღაც საფრთხის შემცველი ახალი რეგულაცია უნდა შემოღებულიყო. მიუხედავად იმისა, რომ კომიტეტზე თან ორ სხვადასხვა კომიტეტზე მრავალჯერ განმარტე ამის თაობაზე, მაინც თითქოს რაღაცა სპეკულაციებს ჰქონდა ადგილი, მაგრამ შემიპარება, რომ ვინმემ რაღაც დაასაბუთოს გარდა ლოზუნგური საკითხებისა. მთავარი არსი ახლა ამ კანონპროექტის ლიცენზიებისა და ნებართვების კანონის პირველი მუხლის მეორე პუნქტში ჩამოთვლილია ის უწყებები, ნიშნული კანონი გარდა საგამონაკლისო შემთხვევებისა. Თუ დაინტერესებთ რა ტიპის საგამონაკლისო შემთხვევებია და კითხვა იქნება, რა თქმა უნდა ამასაც გიპასუხებთ.
Ramezilitatea ce e heba, radiațiul da, mamne niptiere pe bis, când vom și avea bisa de scoat, se sacit hers, dar rad pe unda, act mașini specialuri nebătoare, să ajungi, scoat sacit hers, să ajungi, dacă ai interes. Este că ea care sunt ulici, am anatolic, vela, sa ministrosi, pitabila riscit te voi lua, vela sa ministrosa, mat, sa cu eu trebuie, dați se bulebe, sa arte suplebe, da, mat, cam că bulebe, și ce mă vați, sipe, sa arte suplebe, musilebe. Am ce am anatolic, și ca voi da, am intalit pe vermohta, sa hrtiu, sa plebe, sa hori, holo de timp mi-a zis gamo. Când a gata, vă se adresa de odată și n-a dat sacrita sa ministrul scam gibulobaci, da, mi structurul e teule bio. Mere mohta gamocopa, sa hem tipul usa tuebi sam sa kurisa, sa alte utreba ciamocali beba, u prometat agarișual de buligahta iz parlamentul sinaș, am detalii și agar mogi probi, test cu scargaticit. Da, am ce am în tot și ver mohta, magram, am sa kmia rubas, mai se zeuda. Eti mi se zis gamo. Vinaidan, vei reslebo da, teli, am sa canon deblo masivi smireba, sa hemci pe usap tolebi, sam sa huri, sa hem canon iz gardanova, debuleba și ceai zera. Do vidre, canon deblo bam strula dikne boda mi rebuli, manam de mazze v cel deboda, cu elan iz sa canon deblo regocia, romed v cel deba și nagan sa câte sa ministruse. Amitom am licenzie bisa de nebatobi, sa hem canon iz am ceamona toci, rațari se segi, isit sa gebloda, am gardanova debulebi, ce anaceris, da, da, anacesis gavo. Echva ubralo de Radkonda Gardamaul deba, sa hem tipul usap tobi, sam sa huri, mainz, am sa kmianul vă se ceva, im muhlidan gamom dinare, Gardamaul debulebi, muhlidan gamom dinare, program e sa araris normalul situație, is Radkonda specialul am canon și unda i-o sa sa huri, da, araru atlis sinadel mirebul, Gardamaul debulebi, ci si ce ulebi lui canonia, magram. Araris, sa canon de tehnici, situația a zis, sorry, ruați-l izgadnă lubași, ești se va misobași, armosulico, am specialul canon, tan, licenzie, ce da, ne vor trebui și să fie. Chide verte lume ure. Ara vitali, da, bate vit, ara vitali, aha, le funcții, mini ceva, arhdeba. Aia, aha, rode să-ți smeu sau grup, aha, ți-i sini, tau și plata porții eleven. Am ufleba mosilebas, tu, indat, dacă interesezi, meșerilia, pidabilit, cardamul de bulebi, ești se va misi muhlița, ghicit hot, da, când stați unde vi trebuie să ceule lui Sakitria. Am Sakitria mi-a mai trebuit. Scoara pe Riasteba, am ce am un atos, am cel ceas, i-am spus rebe bisa. Vom lebiți. Ararian, am canon de blobis, jurisdicția și garda, dar s-a cutrebit ulișem trobisa, ubralot ce ai mai trebuit să fie cu săptămâni, sam sa huri, da, misisipe. Aia s-a ristăies. Alu, povaris kitrobi, araris, comitetii, talamul servis, comitetii, arsul camusla, opoziția, umorele sovas, arsul camusla, dar sunt situate absurd. Ar maglot, maglot, dar sunt fiind doda, am trebuit să-l numesc și mă va fi chiar nesc. Maglot, s-a gătit ca în felul ei. Și în degi, trebuie să-l zic, asus la mesti, s-a gătit, ca nu spui, s-a autorat, dar momigea nu pleuși, s-a gătit, s-a gătit, s-a gătit, s-a gătit, s-a gătit, am ținut mădăm, eu sunt mobi colegeps. Da, primul moment am avut când s-a filmat s-a autorat momicinul plăbăbii și s-a făcut canonis proiect. Am avut genul sfârșitul băbii momza de sacpat în tân americii și erte bulistate bici savajco departamentis comerciul și samartis gamitare bici programis CLDP da americii și erte bulistate bici saiteșorisu gamitare bici agentos USAID-is economicuri gan martelobis programisa economicuri usaptuobis programis mkhardaçerit romeltam khridanac uzruno qopil ikna saerteshoriso ekspertebis chartuloba da kerzo CLDP-s mkhridan chartuli iqo intelektualuri sakutrebis msofli organizatsiis WIPO-s ert-erti gamorcheuli dargis eksperti batoni doktori Mihail Fichori. Ასევე მოწვეულ ექსპერტებთან
Expertebat, ჩართულები იყვნენ უფლებების, მესაკუთრეთა საზოგადოების, რეპროდუქციის უფლებების, ორგანიზაციების, საერთაშორისო, შემსრულებელთა უფლებების, კოლექტიური მართვის საზოგადოების, საბჭოს, კარპის და აუდიო პროდუქციის მწარმოებელთა საერთაშორისო ფედერაციის, IFPI-ის, ავტორებისა და კომპოზიტორების საზოგადოებების საერთაშორისო ბიზნეს გაერთიანება სიზაკის მხრიდან წარმოდგენილი ექსპერტები. Ევროკავშირში არსებული კოლექტიური მართვის სისტემასთან ჰარმონიზების მიზნით, რაც მოგებათ უმნიშვნელოვანესია საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე და ასოცირების ხელშეკრულების ჰარმონიზების ჭრილში, ხელშეკრულებასთან ჰარმონიზების ჭრილში კანონპროექტი შედგენილია ევროდირექტივის მიხედვით, კერძოდ მასში ასახულია ევროდირექტივა ნომერი 2014/26/EU-ს დებულებები. Ვთვლი, რომ საზოგადოებას აინტერესებს სავარაუდოდ თუ როგორ მოხდა კულტურის კომიტეტის ჩართულობა ამ პროცესში და ზოგადად ამ თემით დაინტერესება, შესაბამისად ძალიან მოკლედ მოგახსენებ ამ ორი წლის მანძილზე გატარებულ სამუშაოებთან დაკავშირებით. ჩვენ ორი წლის წინ მოგმართა ავტორშემსრულებელთა ავტორშემსრულებლებმა წერილით, დაახლოებით 300-მდე ავტორი აწერდა და ისინი ამ წერილით პრეტენზიას და ზოგადად უკმაყოფილებას გამოხატავდნენ არსებული კოლექტიური მართვის ორგანიზაციის მიმართ. ისინი ამბობდნენ, რომ მათი ჰონორარები არამიზნობრივად იხარჯება, რომ ისინი თავს გრძნობენ არასამართლიან მდგომარეობაში არიან და პარლამენტის მხრიდან. მაგ შემთხვევაში ჩვენ, როდესაც უკვე ეგ წერილი მივიღეთ, ძალიან მალე ჩამნიშნეთ უკვე კულტურის კომიტეტს, შევადგინეთ სამუშაო ჯგუფი და ჩამნიშნეთ მოსმენა, სადაც წარმოდგენილები იყვნენ ყველა დაინტერესებული მხარე, იყვნენ ამ მოსმენაზე მოსარგებლეები, უფლებამოსცემლები, ასოციაციის წარმომადგენლები და თავისთავად ავტორ-შემსრულებლები. Შეიძლება ცოტა სუბიექტურიც ვიყო ამ შეფასებაში, მაგრამ ვინც ესწრებოდა ამ შეხვედრას, ყველა დამეთანხმება, რომ არც ისე ადვილი სანახავი იყო, რაც ჩვენ ვიხილეთ, იგიდან გამომდინარე საკმაოდ მძიმე იყო მოსმენა იმ ისტორიების, რაც გაგვიზიარეს ჩვენ ავტორშემსრულებლებმა, მაგრამ კიდე უფრო მძიმე იყო იმის ნახვა, თუ რა უპირისპირდებოდათ მათ იმ თვალსაზრისით, რომ არსებული ორგანიზაცია, რომელსაც ვალდებულება ჰქონდა აღებული, რომ უნდა ემართა და დაეცვა მათი უფლებები, რეალურად მათ უპირისპირდებოდათ. Და წერილში ნახსენების, თუნდაც ის დამოკიდებულება და ის უსამართლობის შეგრძნება, რაც მათ ჰქონდათ, ჩვენთვის ნათელი გახდა ეს საიდან მოდიოდა და ეს ადამიანები მართლაც რომ შეიძლება ითქვას შეურაცხყოფელებიც კი იყვნენ მათ მიმართ, აი სწორედ ამ საჯარო განხილვაზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ გულისხმობ კულტურის კომიტეტს, ძალიან მნიშვნელოვნად მიგვაჩნდა, რომ უნდა გაგრძელებულიყო ეს საქმე და ჩვენი ჩართულობა შავ ჯგუფის ფარგლებში ჩატარდა შიდა კვლევა, რომელიც არ იყო მასშტაბური, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ წირი რესურსებით ჩატარდა. მნიშვნელოვანი ამ კვლევის შედეგი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ყველა გამოკითხულმა რესპონდენტმა, იქნებოდა ეს მოსარგებლე თუ ავტორშემსრულებელი, არ აქვს მნიშვნელობა, ყველა მერთირამ აღნიშნა. აღნიშნეს ბუნდოვანება კანონმდებლობაში, თქვეს, რომ არ არის კანონი, საკმარი არის რიგი ხარვეზები და ის საჭიროებს რეფორმას. ამის შემდეგ დავიწყეთ უფრო სიღრმისეული კვლევის ჩატარების, დავიწყეთ დონორ ორგანიზაციებთან ურთიერთობა და სწორედ ესე მოხდა მენი და USAID-ის და CLDP-ის კომუნიკაცია ამასთან დაკავშირებით და ჩვენ შევიტყეთ CLDP-სგან, რომ მათთან ანალიტიკური დოკუმენტი ამასთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებულ GAP ანალიზ შემუშავებული ჯერ კიდევ 2019 წელს, სადაც ისინი უკვე საუბრობენ კანონმდებლობაში არსებულ ხარვეზებთან დაკავშირებით და იმ საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით, რაც გასატარებელი იყო. და ეს დოკუმენტი მათ დამზადებული ჰქონდათ 2019-ში საკპატენტისთვის.
Am documentat dacă aș fi reușit să fac patentis canzonul bizganara pe reșegutuia, da, cei gavigete informația, CLD piscan, tunca, es analiticuri documente, i-o zogadat webineris, da, mimohilui sahit, mi-atetavis, mi-atetaviam sautor de momișna uplebe biscanul și ehebastor, sapuzul zemartua sautor de momișna uplebe bis, da, ai am tavis, mimohilua i-o. Și dar ebit zogadi, deci eu în picrobit am ucrosit cum se uli, culeva e cu ceasa tare bolirom, trienet, muhtari, omtelim. Canoni se zăduca reforma. A nirodactar, da, și unde cu care am culevam, romelița, ați arma USAID-im, imor program am romelița, randagi sahelet, gamu avlinit, da, da, sturez, ola is, eci, da, is, musa zrebarața cam de, situi radico, gajre rebuli. Rom canoni și iho, probleme vin, toa sa zrisitro canoni iho, bundovani, izreu, da, interpretații și sa zile blobasta, amiti zalien, cargat sarge blobnen, is colectivul marci organizații, pitam harebi, da, momici de uplebe, piș sector și mogoața. Ahedan canon dinare, cven, საკპატენტთან ერთად უკვე აქტიურად დავიწყეთ შემდგომ კვლევის შემდეგ უკვე ეს შემოქმედებითი ეტაპი, რაშიც CLDP იყო ჩართული და ყველა ის ორგანიზაცია, რომელიც დავასახელე და ჩვენი ამოცანა მათ მიმართ იყო ესეთი, რომ როგორ მოვახერხოთ რა ცვლილებები გავატაროთ ისეთი, რომელიც სრულად დაიცავს და მაქსიმალურად დაიცავს საავტორო და მომიჯნავე უფლებებს და ზოგადად ინტელექტუალურ საკუთრებას ჩვენს ქვეყანაში და ასევე როგორ შეიძლება რომ ეს ნები და ეს დარგი ასევე ზრუნავდეს დარგის განვითარებაზე და იგულისხმება შემოქმედებითი ინდუსტრიები და ის დარგი რაშიც თქვათ ის ორგანიზაცია გადაწყვიტავდა რომ ყოფილიყო კოლექტიური მართვის ორგანიზაცია. Ამის შემდგომ ჩვენ მოგვივიდა უკვე ბევრი კონსულტაციების შემდეგ ბოლო ერთ-ერთი რეკომენდაცია გახდათ, რომ აუცილებლად კანონპროექტი უნდა დაეხნოს სამ ძირითად პრინციპს და ეს პრინციპები გახლავთ: გამჭვირვალობა, კარგი მართველობა და ანგარიშ ვალდებულება. Da, sore, da, am principis mihedvit, mohta kan beba, da, me upro congratulat, armogidgen, rațulile bebi, a forțel, da, maș. Armogidgen, lisalile bebe, paket, ismizania, sakartul și sab, toroda, momiginave, uplebe, pse, konebrivi, uplebe, bismartu, sistem, iskanvitareba, iseti administrații, de instituții, uri, mecanismi, șekna, romelis, helșe, utskop, sistem, efectian, funcționirebas. Am ascens, toroda, momiginave, uplebe, tam, hlobele, bis, uplebe, bis, satanato, afsrulebas. შემოთავაზებული ცვლილებებით ახლებურად ყალიბდება საავტორო და მომიჯნავე უფლებების შესახებ საქართველოს კანონის მეათე თავი. Კაფიოდ განისაზღვრა ერთი უფლების ან უფლებათა კატეგორიის მიმართ მხოლოდ ერთი კოლექტიური ორგანიზაციის არსებობის დაშვება და ეს არის სწორედ ის ერთი ფანჯრის პრინციპი, რაც ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია გახლდათ ჩვენი პარტნიორი პროგრამები პარტნიორი ექსპერტებისგან. Პროექტის მიხედვით ზემოხსენებული ორგანიზაციის მიერ საავტორო და მომიჯნავე უფლებების სუბიექტთა ქონებრივი უფლებების კოლექტიურად სამართავად აუცილებელი გახდება აკრედიტაცია. Აქამდე არ იყო აკრედიტაცია სავალდებულო, არც აკრედიტაციის წესი არსებობდა, ხოლო აი ამ ცვლილებით შევა აკრედიტაცია, რომელსაც გასცემს სპეციალურად შექმნილი აკრედიტაციის კომისია. Comisiei შემადგენლობაში შედიან საქართველოს მთავრობისა და საქართველოს პარლამენტის წევრები, საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი და ასევე საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის თავმჯდომარე. Ახლებურად ყალიბდება ასევე კანონის 64 მუხლი, როგორც სათაური, ასევე შინაარსი, ცვლილებების მიხედვით აღნიშნული მუხლი დეტალურად ადგენს კოლექტიური მართვის ორგანიზაციისთვის აკრედიტაციის მინიჭების კრიტერიუმებსა და პროცედურას. Ამ მუხლის მოთხოვნის შესაბამისად აკრედიტაციის მოპოვებაზე განაცხადით დასტურდებოდეს ორგანიზაციის შესაძლებლობა კოლექტიურად მართოს ქონებრივი უფლებები. Აქ იგულისხმება ტექნოლოგიური უზრუნველყოფა, ადამიანის შინაგანაწესი, თვითონ ორგანიზაციის და ასე შემდეგ. Ამავე მუხლში ქციები, ჰონორარის განაწილების წესები, პრინციპები ციპები უნდა ძლეოდეს თანაბარი და არა დისკრიმინაციული მოპყრობის გარანტიას, როგორც უფლებათა მფლობელების ისე მოსარგებლებთან მიმართ. Ასევე მნიშვნელოვანია, რომ ორგანიზაციის მიერ წარდგენილ განაცხადს ერთოდეს ურთიერთ წარმომადგენლობითი შეკრულებები.
ესეც არის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი, რომ ორგანიზაციას უნდა ქონდეს ურთიერთი ხელშეკრულებები დადებული უცხო ქვეყნების ანალოგიური ორგანიზაციების უმეტეს ნაწილთან. ასევე კანონპროექტის მიხედვით ახალი რედაქციით ყალიბდება კანონი, რომელიც ეხება უშუალოდ ქონებრივი უფლებების კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციის აკრედიტაციის კომისიას. Კერძოდ, ზემოხსენებული მუხლი დარეგულირებს კოლექტიური მართვის ორგანიზაციის აკრედიტაციის კომისიის შექმნის წესს და აქედან გამომდინარე ჩვენს პარლამენტის რეგლამენტის შესახებ კანონში შედის ცვლილება და აკრედიტაციის გაცემასთან დაკავშირებულ ვადებს სამდინოს ფორმირებას და საქმიანობის ზოგად პრინციპებს. როგორც ზემოთ აღინიშნა, კოლექტიური მართვის ორგანიზაციის აკრედიტაციას ანიჭებს საკვანეტის თავმჯდომარის ბრძანებით შექმნილი ქონებრივი უფლებების კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციის აკრედიტაციის კომისია. Წარმოდგენილი დოკუმენტის 76-ე მუხლი დეტალურად განსაზღვრავს ქონებრივი უფლებების კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციის ფუნქციებს, უფლებებსა და ვალდებულებებს. აღნიშნული კი თავის მხრივ უფლების მფლობელთა უფლებების ჯეროვან განხორციელებას. Ამასთან დგინდება კოლექტიური მართვის ორგანიზაციის ვალდებულება, საქმიანობა განახორციელოს იმ უფლებათა მფლობელების ინტერესების შესაბამისად, რომელსაც ეს ორგანიზაცია წარმოადგენს. Ეს მნიშვნელოვანი ჩანაწერია, ვინაიდან ამაზეც კი მიდიოდა კავნათი, თუ კოლექტიური მართვის ორგანიზაცია რამდენად არის ვალდებული დაიცვას ავტორების უფლებები და ისინი ამბობდნენ, რომ მათი ვალდებულობა მხოლოდ მართვა იყო უფლებები. აქედან გამომდინარე, ამ ჩანაწერის გაჩენა მნიშვნელოვანია. საკანონმდებლო ინიციატივის მიხედვით მოქმედ კანონს ემატება 76 პრიმა და 76-18 მუხლები, რომლებშიც ამომწურავადაა გაწერილი მოწესრიგებული შემდეგი საკითხები. Და მე ჩამონათვალს წაგიკითხავ თქვენის ნებართვით, ხოლო თუ კითხვები გექნებათ რომელიმე მათგანზე, შეგვიძლია მე კითხვების რეჟიმში ამისვა. Მიზნობრივი დაქვითები ასევე მოწესრიგდება ჰონორარის შეგროვებისა და განაწილების წესები. Გადახდები ურთიერთწარმომადგენლობის ხელშეკრულებიდან გამომდინარე. Უფლების მფლობელთა გარანტიები ქონებრივი უფლების კოლექტიურ საფუძველზე მართველ ორგანიზაციასთან მიმართებაში, მოსარგებლეთა უფლებები და ვალდებულები ლიცენზირება, ტარიფების დადგენა, უფლებების მფლობელებისთვის მოწოდებული ინფორმაცია მათი უფლებების მართვის შესახებ, სხვა ქონებრივი უფლებების კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციების მოწოდებული ინფორმაცია ურთიერთწარმომადგენლებით გათვალისწინებულ უფლებების მართვის შესახებ, ურთიერთწარმომადგენლის ხელშეკრულების მხარის უფლების მფლობელის ან მოსარგებლის მოთხოვნების შესაბამისად ინფორმაციის მიწოდება და ეს ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა აქამდე და ეს ჩანაწერიც მნიშვნელოვანია. Ინფორმაციის საჯარო ჭირვალეობის წლიური ანგარიში ქონებრივი უფლებების კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციის წევრობის წესები, ქონებრივი უფლებების კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციის წევრთა საერთო კრება, ქონებრივი უფლებების კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციების სამეთვალყურეო საბჭო, ყველა ორგანიზაცია ვალდებული იქნება, რომ სამეთვალყურეო საბჭო და შემდეგ ხმათა უმრავლესობით მიიღონ გადაწყვეტილებები. ქონებრივი უფლებების კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციის ხელმძღვანელი პირების ვალდებულებები. Და აქ მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ მმართველი და ეგრეთ წოდებული მენეჯერულ პოზიციაზე მხოლოდ შესაძლებელი იქნება, რომ დაინიშნოს 5 წლის ვადით ორგანიზაციის ხელმძღვანელი და მხოლოდ ორჯერ ზედიზედ ექნება მას არჩევის უფლება მოსილება. Კოლექტიურ საფუძველზე მართველი ორგანიზაციის საქმიანობის კონტროლი, მოკვლევის ჩატარება და მოუკიდებელი აუდიტორის მიერ დასკვნის განხილვის შედეგები. მე როგორც ვახსენე, რიგი ცვლილებების შედეგად საკ პატენტს უკვე ეზრდება უფლებამოსილება და შესაძლებლობა ექნება, რომ იმას თუ ექნება დასაბუთებული მიზეზი ჩაატაროს აუდიტი ამ ორგანიზაციაში. აკრედიტაციის შეწყვეტა და თუ იმ შემთხვევაში თუ ორგანიზაცია არ ასრულებს უფლებამოვალეობას, აქედან გამომდინარე აკრედიტაციის შეჩერების უფლებაც ექნება საკვარეთს.
Hazgasmulia is factit rom, canon proiecti, Hazgasasmelia is factit rom, canon proiecti, italistine, saltor, da, momijna, plebe, bișe, sahel, mukmedi, canonis, ozda, merte, mukšit, sluie, beb, sahniș, nulu, mukli, halib, deba, halib, redacții, transmis, natica, fazorieta, socitlis, ozda, hututek, embris, constituțiul, sarcelze, sakartul, sa constituțiul, sa martris, mier, mire, bulga, da, spatelis, afsrule, ba, neidan, colectiv, martua, sukaușir, deba, ciao, toaleta, cirodrom, barem, mucas, bulikom, da, afsrule, bulikom, sa constituțiul, sa martris. Mire bulgada, mire bulgada, ce poate le va, sa sa poate le. Sa ca nu de bot slobe bispachet, imi sa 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 Talia Mișnul Lovanita, care a fost cam canon proiectit, s-a putut vina de a mă gândi intelectualul s-a putut să da supasovani dacva, da martvari, Mișnul Lovanesi, Roberts, eurointegrații, stoi, drogada, șemuc me debit industrie, bizgan, vitare, bismi martule bit, da, astored am toal s-a zrisit colectorul martuis organizația, ari se tertipalaze efectorul mecanismii, aserum colectorul martuis sistemul gamartuloba, ari sunișnelovane si, amitom memogit o deptrom, da, ucirot, hari, am canon proiect. Salien, didi, mazloba, tu ari, hobim, salvaru pasu. Alot, kit hobi, rostom, ceize. Aramax ubralut azris gamot. Autorul oplebata, dacă ești hvala ze mugvarebeli problema gahlda, da aucirebeli comisii moce srigeba. Mec monacile obdi, da cem toci htebu da eskuela perida vicirom. Parlamentis kulturis komitetis mier šeknilma, samușao džgukma, sapuzuliana da amușao aje sakitri izda. Vom zades hoveli kanon proiecti. Catolicine bule, iho, momheta, da, mocina, degeta, musazrebani, sazgodoe brivi, azri, da, da, sau recomandacie. Ajam ponze, zalien karga damșauda, da, amitomat, sau reformaris, dama gerebeli, da, sau toruplebata, da, sua, ukle, lubri, ikneba, da, naculat, monopolizmisa, rugurca cam de ei, utiertoba, carimarteba, concurențiul garemoși, da, aucile belia, da, amitomat, în cazul ucer, am cadrul proiect, cum a blocat. Cum a blocat, s-a chit hobby. Alaris, am pachet ce mai lișim de proiecte, s-a cătut să am o calcul codexul de bișetan și să fie. Acum, uite, hot moclet. Arsi dirita, dar duc am și de la imestan, dar nu am. Microfonul, tribunist, microfonul e aici. Tribuna ze microfonii gaiți și Zirita de este bucăți tehnicuri hasiatista, u cașir de ba rom verțert măsfa ara acreditire buma. Organizația verșe zlo sigive sa hoț de bis gamuc e neba da i tot debita registrire ba sa geru rezcer și de zogadat am sa fi funcționire ba. Chivatonul, chitrobi araris, s-ar susține că nu sunt șendegi, am pagat și mețamit și să hăcăm noi știu ceva. Și să hăcăm noi știu ceva. Acasă ghive șemtovaris, acasă tehnicul hasiatva, am să hăcăm tot, deci am făcut. Chiar atunci când chitrobi are, iar s-a ajuns registri și să hăcăm noi știu ceva. Acasă ghive șestorebaris, tu tehnicul hasiatis. Araris, da, bolo proiecte am pachet și s-a făcut spălamente de reglament. Am văzut niște reglamente și ședințe scrise de comisii, s-a completat la standard ca și revit, e cineva un din are un parlament, e dan, uite, e cineva milenilic acreditații comisiei. Araris, da, nu se vede sarsur, scamusla, comitete sarsur, opoziții, da, sulolebi, avarian, urmele să vidan, atunci la duc ahati samut, o teatru. Tidima doba. Inițiatorul tribunal Zentrum Calvaton Paias am urtule speroși țesregis tamtarebis mțtelobis xis mititebis atuis. Adăruknis. Esari sicoțhle, ta esari nici.
Ai nici smeohebi, tara zali, twinnes fizicuri ciamocilebit, mokudinebit, kadagobit, salauflebit, ragaz helonura cecli barierebit. Amitke unda jobinde svas. Svas unda jobinde, stavisi intelectualuri, sazelubebis, markapis, realizebit, tata capitalizirebit. Nici smeohebi. Dar odesac, es upleba adamias, es gudeba. Anda, teba, sadil da o kwa, ragaca da ra, garemo bizgamo, e zalia ce maso hebeli factorii hoda, ne vicira colos. Ramdeni adamianis, schore bizgasic zeganeba dacir, dar ramdeni analogie bizmokwana, realobis, pina sebi, sushoate mari, pina sebi, ahlas, ne bizmir ce srebu, sakmezna, madlo bizpormis, gamohato, amagram, hai, rodesac, nici. Mopoe bizadgili, nici smir, ce ni adgili, seba. Angarebas, ეს იყო ძალიან ცუდი. Ამიტომ აია თქვენ და მთელ იმპერიად შემადგენლობას, რომელმაც ყველას, აი ვინც მიიღო მონაწილეობა, თქვენ ოპონირებას გიწერთ, მაგრამ გაცოცხლდა ეს საქმე და რეალურ საფუძვლებზე გადასასვლელად თქვენ მოამზადეთ კლიანი კალაპოტი, სადაც უსაფრთხოდ იგრძნობს ადამიანი, ნიჭიერი ადამიანი თავის საზღაურის მიღების ფორმას. Ამაზე კარგი, რა უნდა გაუკეთო? Momo Tauba, Gerarsebul intelectual, Salchebul, Coriper, Cesanisa, Vahal, Romisa, Eșleba, perspectiva Eșleba, Trom, Tavisul, Lagat, Tavisul, Nici Sadgili, concurentul Dolze, dar Meore, Vaciunul, Dalar, Cesanisa, Piosas, Rom, ce n-am călat nici Eric Fehana, AS Nici, sau se capă, sau le nici Eric Fehana, Sarsul și serialul Bașis, dar Momo Lasis, Tapasebul, Nicineba, Soreta, Ces Nici, Sora, da, Samartia, Tidima, Lup. Lot, Sorele, Bianarien, Dascon, Citva, Tuxul. Dit mădlobas mogaxsenat, mi-a cumranusi sahit mogaxsenat, rom texmetrit, ჩვენ USAID-ის organizabit, ukoptebit, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს და მოვემზადებით, ესე ვთქვათ, მეორისთვის, რომელიც გულისხმობს მუხლობრივ განხილვას. Დიდი მადლობა და ველოდებით თქვენგან მხარდაჭერას. Მადლობ, საკითხი განხილულია. Sadam, შემდეგ საკითხზე გადავალთ, ჩვენთან სტუმრად არიან სიღნაღის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლების მოსწავლეები და პედაგოგი. Სამები ქიზიყელებს განსაკუთრებით სიხარულით. Მადლობებისთვის. Argit, შემდეგი ტრისასის 99 საკითხი, პენიტენციური კოდექსი და გამომდინარე პროექტები, მოხსენებელი საქართველოს იუსტიციის მინისტრის მოადგილე ბატონი თორნიკე ჭეიშვილი. Ყველა ბატონო თავმჯდომარეო, მოგესალმებით, სამეულო პარლამენტის წევრებო. Წარმოგიდგენთ პირველი მოსმენით განსახილველად პენიტენციური კოდექსის პროექტს, აღნიშნული კანონპროექტი გახლავთ ახალი საკანონმდებლო აქტის პროექტი და ამთავითვე გეტყვით იმას, რომ ეს კოდექსი თავისთავში აერთიანებს მოქმედ პატიმრობის კოდექსს და საქართველოს კანონს სპეციალური პენიტენციური სამსახურის შესახებ. Ვიდრე გადავალ ძირითად ასპექტებზე და პრინციპულ საკითხებზე, 2-3 სიტყვით გეტყვით პროცესის შესახებ. Როგორც ცნობილია, საქართველოს იუსტიციის სამინისტროში მიმდინარეობს მუშაობა კანონმდებლობის კოდიფიკაციის მიზნით. ესაც აქვს არაერთი მიმართულება, თუმცა როდესაც ჩვენ ვიწყებდით აღნიშნულ საკითხზე მსჯელობას და მუშაობას, ჩვენივე სისტემაში დავინახეთ, რომ გარკვეულწილად გვაქვს საქმე ერთგვარ გადაცდომასთან, სტანდარტისაგან, რომელიც ამბობს, რომ თუ კი არსებობს კოდექსი, რომელიც არ ამისად სისტემატიზებული ნორმატიული აქტი კონკრეტული სფეროს მოსაწესრიგებლად, იქვე მომიჯნავე შესაბამისი საზოგადოებრივი ურთიერთობები თუ სხვა დეტალები არ უნდა იყოს დარეგულირებული სხვა ანალოგიურ იერარქიულ საკანონმდებლო აქტით, რასაც ამ შემთხვევაში ჩვენ ასე ვთქვათ, ხედავთ და რასთანაც გვაქვს საქმე. Იქიდან გამომდინარე, ერთი წლის წინ შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, მათ შორის საქართველოს პარლამენტის წარმომადგენლებით დაკომპლექტებული, სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებით და სხვა კომპეტენტური უწყებების წარმომადგენლებით დაკომპლექტებული, რომელიც
permanentulat განიხილავდა შესაბამის საკანონმდებლო პროექტს. Გარდა ამისა, წარმოდგენილ საკანონმდებლო ცვლილებას აქვს სხვა ფილტრებიც, შეიძლება ითქვას გავლილი, მათ შორის იუსტიციის სამინისტროს სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭოს ფორმატში შედგა განხილვა, შედგა ინდივიდუალური შეხვედრები შესაბამისი სფეროს ექსპერტებთან და საბოლოო ჯამში ჩვენ დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვა, რომ კანონპროექტი არის მომზადებული სრულად იმისათვის, რათა დაიწყოს მისი პლენარულ, ასე ვთქვათ, რეჟიმში განხილვა. სტრუქტურის შესახებ გეტყვით 2-3 სიტყვით. ახალი კოდექსის პროექტი შედგება სამი ძირითადი წიგნისაგან, ვინაიდან ამ შემთხვევაში კოდექსთან გვაქვს საქმე, წიგნებზე არის ლაპარაკი. თავის მხრივ ეს სამი წიგნი 25 თავს იტევს და ჯამში 157 მუხლი არის შემოთავაზებული. მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ასევე 21 თანმდები საკანონმდებლო აქტის ცვლილების პროექტი ახლავს თან საკანონმდებლო ცვლილების ასე ვთქვათ პაკეტს და რასაკვირველია მადლობა და საუბარი. დეტალურად წარმოდგენილ ცვლილებებს იმ სპეციფიკის გათვალისწინებით, რაც ახასიათებს პირველი მოსმენით განხილვას, გეტყვით, რომ პირველ წიგნში მთავარი ასე ვთქვათ პრინციპული საკითხი, რასაც ჩვენ ხედავთ, ეს არის დღეს არსებული დიფერენციაციის აღმოფხვრა, რომელიც სპეციალურ პენტენციურ სამსახურს ყოფს სამოქალაქოციალურ დანაყოფებად. მინდა გითხრათ, რომ ამით ჩვენ აღვადგენთ სტატუს-კვოს, რომელიც არსებობდა 2015 წლის 1 სექტემბრამდე. ამ დრომდე ითვლებოდა, რომ პენტენციური სამსახური იყო გასამხედროებული ქვედანაყოფების ერთიანი, ასე ვთქვათ, სისტემა და უბრუნდებით სწორედ ამ რეჟიმს. Და რატომ? იმიტომ, რომ დღეს ეს, ასე ვთქვათ, გრადაცია სამოქალაქო და სპეციალურ დანაყოფებად არის, შეიძლება ითქვას, საკმაოდ ერთი და ზღვარი, თუ რომელი სამსახური უნდა ჩაითვალოს დანაყოფად და რომელი უნდა ჩაითვალოს სამოქალაქო დანაყოფად, შეიძლება ითქვას, რომ არის რამდენი. ამით ჩვენ მივიღეთ იმას, რომ ესე იგი თითოეულ თანამშრომელზე, მიუხედავად იმისა, სპეციალურ დანაყოფში არის ის დღეს თუ სამოქალაქო დანაყოფში, თანაბრად გავრცელდება შესაბამისი შრომითი გარანტიები, სოციალური დაცვის, როგორც არის მაგალითად სიცოცხლისა და ჯანმრთელობის სავალდებულო დაზღვევა, მაგალითად ხელფასის შენარჩუნება 2 თვის ვადით იმ შემთხვევაში, როდესაც კონკრეტული კადრების განკარგულებაში შეიძლება იყოს ლაპარაკი საწვავით უზრუნველყოფაზე, მაშინ როცა სამსახურებრივი საჭიროებისთვის მოსამსახურე იყენებს პირად ავტომობილს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასთან ერთად, როდესაც ჩვენ საუბრობთ აი ამ გრადაციის აღმოფხვრაზე, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოსამსახურეებს ჰქონდეთ თანაბარი პირობები, მათ შორის სახელმწიფო სპეციალური წოდებების მიღების კუთხით. დღესაც აქ გარკვეულწილად საქმე გვაქვს აღრევასთან და რატომ? იმიტომ, რომ ერთი მხრივ შეიძლება ადამიანი იყოს სამოქალაქო დანაყოფში და ასეთი პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ არის ჩვენ სამსახურში, ინტენსიურ სამსახურში მონიტორინგის დეპარტამენტი და მას ჰქონდეს სპეციალური წოდება, ხოლო მეორე მხრივ ხედავთ პრაქტიკას, რომ მოსამსახურე არის სპეციალურ დანაყოფში, თუმცა მას არ აქვს სპეციალური სახელმწიფო წოდება. ეს რა თქმა უნდა არის არაერთგვაროვანი მიდგომა და აქაც ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ გაურკვეველი ვითარება იქნება თვითონ ამ მოსამსახურეთა შრომითი პირობების კუთხით. როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ თითოეულ მოსამსახურეს, ну, აქ რა თქმა უნდა არ იგულისხმება შტატგარეშე თანამშრომელი, თითოეულ მოხელეს, ასე ვთქვათ, სპეციალურ პენტენციურ სამსახურში ექნება სპეციალური სახელმწიფო წოდება, ეს ნიშნავს, რომ მათ გაუჩნდებათ უფლება მიიღონ წოდებრივი სარგო, წელთანამსახურობის მათი და ეს საკითხები არის, ასე ვთქვათ, მოწესრიგებული, წარმოდგენილი კოდექსის პროექტით. რაც შეეხება მეორე წიგნს, აქ ლაპარაკი არის პატიმრობისა და თავისუფლების აღკვეთის აღსრულებაზე. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ პენტენციური დაწესებულებების ერთიანი მართვა იყოს, რაც შეიძლება, ასე ვთქვათ, გაჯერებული თანამედროვე ტექნოლოგიებით, ციფრული ტექნოლოგიებით და სადაც ეს შესაძლებელია, შემოდის შესაბამისი სტანდარტი. მაგალითად, პატიმართა რეესტრების წარმოება ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სიახლე, რომელსაც წარმოდგენილი ინიციატივა ითვალისწინებს.
იგივე ელექტრონული მოწყობილობებით დაქტილოსკოპირების განხორციელება და შესაბამისი ელექტრონული არქივის წარმოება, რაც მნიშვნელოვანი არის მათ შორის ზოგადად დანაშაულის პრევენციის კონტექსტში. Ასევე ჩვენ როდესაც მუშაობდით ამ საკანონმდებლო ინიციატივაზე, რა თქმა უნდა დავიწყე საუბარი იმით, რომ ორ ძირითად საკანონმდებლო აქტს აერთიანებს დღეს მოქმედს, მაგრამ არ გვინდოდა რომ ყოფილიყო ეს მხოლოდ რაღაცა ტექნიკური პროცესი და საქმე ქონოდა უბრალოდ ორი საკანონმდებლო აქტის კომპილაციასთან, არამედ შევეცადეთ რომ სადაც იყო შესაძლებელი, სადაც არსებობდა ამასთან დაკავშირებით ძები, მაქსიმალურად ჩვენ აგვემაღლებინა შესაბამისი თუ რეალიზაციის სტანდარტი და რა თქმა უნდა მათ შორის შედულობაში მივიღეთ ომბუდსმენის მიერ დაფიქსირებული რეკომენდაციები, წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის რეკომენდაციები და სხვა შესაბამისი უწყებების ცები. ერთ-ერთი ასეთი რეკომენდაციის გამოძახილი არის მაგალითად ახალი ასე ვთქვათ რეგულაცია, რომელიც გრძალავს ცრემსადენი გამოყენებას დახურულ სივრცეში. მე შემიძლია დაგიდასტუროთ ის, რომ ეს პრაქტიკაში აქტუალური ნამდვილად არ ყოფილა, უბრალოდ სამართლებრივი ასე ვთქვათ გარანტია ამასთან მიმართებით ახალ კოდექსში ყოველი შემთხვევისათვის მაინც არის გათვალისწინებული, ისევე როგორც ეს ხდება დაუშვათ ციცაკის სპრეისთან მიმართებით. ასევე შემოდის საკანონმდებლო გარანტია იმისათვის, რომ გახდეს შესაძლებელი დროებითი ან დამატებითი საგუშაგოს მოწყობა, როგორც უსაფრთხოების ღონისძიება, აქ ამაზეა ლაპარაკი და ეს აქტუალურია მაშინ, როდესაც ხდება პატიმრის გაყვანა მაგალითად სამოქალაქო სექტორის კლინიკაში. ისევ და ამსველის რეკომენდაციებიდან გამომდინარე მიეთითება, რომ უკვე კანონის დონეზე ეს შესაბამის დაწესებულებების დებულებებში მიეთითება ის, რომ ამ დაუშვათ საერთო სარგებლობის საშხაპეებში და საპირფარეშოებში არ შეიძლება ვიდეო მეთვალყურების განხორციელება როგორც წესი. ასევე არის ერთი სიახლე, რომელიც ეხება სპეციალურ სივრცეს, ეს არის სპეციალური ოთახი, რომელიც იქნება დაზღვეული, დაცული ყოველგვარი ვიზუალური თუ აუდიო ზოგადად ელექტრონული მეთვალყურეობისაგან და ამ სივრცეში სახალხო დამცველს მისი აპარატის წარმომადგენლებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ შეხვდნენ ბრალდებულებს თუ მჟავდებს. ეს ოთახი უკვე შემიძლია გითხრათ, რომ არსებობს, ეგრეთ პილოტირება ამის განხორციელებულია, ეს არის კუდანის ნომერ მერვე დაწესებულებაში და შესაბამისად გათვალისწინებულია ამ პროექტით, რომ მსგავსი ინფრასტრუქტურა მოეწყოს სხვა პენიტენციურ. რა საკვირველია, ყველაზე უფრო მეტი სიახლე იმ სულისკვეთების გათვალისწინებულ, რომელიც წეღან ვახსენე, რომ სადაც ეს იყო შესაძლებელი გაგვეუმჯობესებინა ბრალდებულთა და მშავდებულთა უფლებრივი დაცვის სტანდარტი, მოთავაზებული მესამე წიგნში, რომელიც თავის მხრივ სწორედაც რომ ბრალდებულის და მშავდებულის უფლებებს და რესოციალიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებს. თუმცა დღეს კანონმდებლობა არ იძლევა შესაძლებლობას იმისა, რომ ბრალდებულმა ისარგებლოს ხანგრძლივი პაემით. პენტენციური კოდექსის პროექტით გულია და მიეთითება, რომ ესე იგი წინასწარი პანდრობის პერიოდში 9 თვიან პერიოდზეა შესაბამისად ლაპარაკი, მას ექნება უფლება, ბრალდებულს ექნება უფლება ერთხელ, ერთჯერადად 3 თვის გასვლის შემდეგ ისარგებლოს ხანგრძლივი პაემის უფლებით. მაგალითად დღეს განსაკუთრებული რისკის დაწესებულებებში ვერ სარგებლობენ ვიდეო პაემებით. შემოთავაზებული კანონპროექტით ეს უფლება გათვალისწინებული არის შესაძლებში მოთავსებული მშავდებულებისთვის. დღეს არ არის ასე ვთქვათ დიდ იმ საკითხთან მიმართებით, რასაც ქვია ზოგადად ეს გარესამყაროსთან კომუნიკაციის უფლებების კონვერტაციის შესაძლებლობა, ანუ პაემნების კონვერტაციის შესაძლებლობა. აქ მეგულისხმობ იმას, რომ მაგალითად ჩნდება თავისი საჭიროებიდან გამომდინარე ბრალდებულმა თუ მშავდებულმა მაგალითად ხანგრძლივი პაემანი შეცვალოს ხანმოკლე პაემით ან სატელეფონო საუბრით. ეს რაოდენობაში ამის ასე ვთქვათ იმ რაოდენობებში, რაც ზოგადად არის გათვალისწინებული დაწესებულების ტიპის მიხედვით, ეს ერთალითად შეიძლება მას ხანმოკლე პაემნის გადაცვლა სურდეს და ერჩივნოს სატელეფონო საუბარში ან ვიდეო პაემანში მოდის წარმოდგენილი პროექტით. არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც გულისხმობს ზოგადად ხანგრძლივი პაემნებით
sargebloba gaxteba sruliad upaso. Dres mogexsenebat am datsebuli gadasakhadi, es aris 60 lari da ase igi tsvlebis amokmendebis shemdeg am saphasurisdan ikneba gatavisprebuli ert mkhrib rogorc mshavdebuli, imetom rom sheleba misi byudzhetidan moxtes am takhis dafarva ise misi shesabamisi stumari intensivur datsebulebashi. Nishnolovania is rom shemodisvleba da ojakhis tsevr raldebulebs tu mshavdebulebs eknebat upleba khondet ertmanetdan mimoțera da aseve sa telefonul sau obris upleba chemodis imisatvis rata ikonion komunikatsia zogad es ase vtkvat sakitkhi dges tavidan bolonde agzalulia da svate shoris memaxsendeba rom arian darbashi politikuri mozdraoba kirchis tsarmadgenlebi da matats khondat rogoc vitsi aseti tipis sakitkhi daqenebuli dges tsesrikshi. Ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის, რომელიც დღეს დისკრიმინაციის ნიშნებს შეიცავს, შეიძლება ითქვას, და გულისხმობ იმას, რომ ქალი მშავდებულები მოკლებულნი არიან შესაძლებლობას, რომ განთავნენ გათავისუფლებისთვის მომზადების დაწესებულებაში. ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი ვერ სარგებლობენ შესაბამისი პროგრამებით. ესეც წარმოდგენილი კანონპროექტით აღმოიფხვრება და ჩვეულებრივ ქალ მშავდებულებსაც ექნებათ უფლება, რომ ჩაერთონ გათავისუფლებისთვის მომზადების პროგრამებში და ამისათვის, რა თქმა უნდა, ათვალისწინებულია, რომ მოეწყობა შესაბამისი ინფრასტრუქტურა. გოდიში. შემდეგი ცვლილება სიახლე ეს შეეხება საცხოვრებელ ფართობს, ფართის ასე ვთქვათ ნორმას, რომელიც არის ამ შემთხვევაში ბრალდებულთათვის არანაკლებ 3 კვადრატული მეტრი, მშავდებულთათვის არანაკლებ 4 კვადრატული მეტრი. ამ თვალსაზრისითაც ხდება გათანაბრება, ამასთან დაკავშირებით არსებობს წაგანვახსენებდი კიდეც CPT-ის რეკომენდაცია, არსებობს სახალხო დამცველის რეკომენდაცია და შესაბამისად პენიტენციური კოდექსის პროექტში ეს ასე ვთქვათ საკითხი იქნება მოწესრიგებული. პოზიტიური რეგულირება მაგალითად ტელევიზორითა და რადიომიმღებით სარგებლობს საკითხის. დღეს გამოდის რომ თუ წავიკითხავთ მოქმედ პატიმრობის კოდექსს, ეს არის ერთგვარი პრივილეგია ჭალებში, ასე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში დამოკიდებული არის პენიტენციური დაწესებულების დირექტორის ნებართვაზე ისარგებლოს ტელევიზორით ან რადიომიმღებით. Უკვე წარმოდგენილი კოდექსის პროექტის მიხედვით ეს ასე აღარ იქნება, არამედ იმთავითვე იგულისხმება, რომ პატიმარს შეუძლია ისარგებლოს ტელევიზორით თუ რადიომიმღებით და თუ კი ამ ნივთებით სარგებლობის პირობებში მოხდება ასე ვთქვათ დარღვევა თვითონ დაწესებულების სამართლებრივი რეჟიმის და ზოგადად წესრიგის, აი აქ შეიძლება დადგეს უკვე დღის წესრიგში ამ ნივთის ჩამორთმევის საკითხი. ასე რომელიც შეეხება პატიმართა კვების სიონს, გულისხმობ იმას, რომ დღეს არსებული ოდენობა სამჯერად კვებაზე კი მიეთითება, რომ ეს იქნება მინიმალური ასე ვთქვათ ოდენობა, ამით ჩვენ ვქმნით იმის წინაპირობას, რომ საომალოდ ყოველ შემთხვევაში იყოს შესაძლებელი სამართლებრივი და საკანონმდებლო ცვლების გარეშე დამატებითი ასე ვთქვათ კვების დამატება დღის მანძილზე. სხვათა შორის მინდა გითხრათ ის, რომ არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულებაში ისედაც დღის მდგომარეობით უკვე არის 4-ჯერადი კვება ნაცვლად 3-ჯერადისა. როდესაც საუბრობთ რესოციალიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებზე, რა თქმა უნდა, უაღრესად მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი ალბათ ფუნდამენტური უფლება, რომლის რეალიზაციაშიც ხელი უნდა შეუწყო მშავდებულებს, ეს არის განათლების უფლება. ამ თვალსაზრისით ალბათ ხსენიათ, კიდევ ერთხელ გავამეორებ, უკვე დაინერგა აბსოლუტურად ინოვაციური პროექტი ციფრული უნივერსიტეტის სახელწოდებით, რომელიც გულისხმობს თითოეული პატიმრისათვის, მშავდებულისათვის შესაძლებლობას იმისა, რომ მან პირდაპირი ტელეხიდის მეშვეობით შეძლოს უმაღლესი განათლების მიღება იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ ის ჩააბარებს ავტორიზებულ უმაღლეს
საგანმანათლებლო დაწესებულებაში. Ამასთანავე აქ არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც პოზიტიურად იცვლება. Კერძოდ, დღეს მჟავრდებულს მხოლოდ და მხოლოდ გათავისუფლებისთვის მზადების ან დაბალ რისკის დაწესებულებაში შეუძლია, რომ ჩაერთოს უმაღლესი განათლების მიღების პროცესში. შემოთავაზებული ცვლილებით წარმოდგენილი პროექტით აბსოლუტურად ყველა მჟავრდებულს ექნება უფლება იმისა, რომ მან მიიღოს უმაღლესი განათლება. შესაბამისად არის საუბარი როგორც ციფრულ ფორმატზე, ისე კორესპონდენციულ სწავლებაზე, რაც ასე ვთქვათ მექანიზმი, ეს აპრობირებული პრაქტიკა არის უკვე მრავალი წლის მანძილზე. დაზუსტება მინდა გავაკეთო, კერძოდ პროექტში, წარმოდგენილ პროექტში გარდა საშიშროების მაღალი რისკის მჟავრდებულებისა ყველაზე ვრცელდება უმაღლესი განათლების მიღების უფლება. თუმცა ჩვენ უკვე გვქონდა საკომიტეტო განხილვები მოგეხსენებათ და ამ საკომიტეტო განხილვებზე გამოთქმული მოსაზრებებიდან გამომდინარე ასე სამინისტროშიც ვიმშელეთ პენტენციურ სამსახურთან ერთად ამ საკითხზე. ჩვენ ფიქრობთ, რომ უკვე საშიშროების მაღალი რისკის მჟავრდებულებისთვისაც იყოს შესაძლებელი და შესაბამისი ცვლილება მეორე მოსმენისთვის ავსახოთ განათლების მიღება. თუმცა რა თქმა უნდა, აქ იქნება დასაზუსტებელი გარკვეული ტექნიკური ნიუანსები, მათ შორის დაკავშირებული უმაღლესი განათლების მიღების ასე ვთქვათ ფორმასთან. ამასთან მიმართებით ჩვენ მეორე მოსმენამდე გვექნება კოლეგა უცხებებთან, განათლების და მეცნიერებათა და ამ საკითხს მოვაწესრიგებთ ისე, რომ მაქსიმალურად მასშტაბის მშავრდებულებისთვისაც იყოს შესაძლებლობა და ეს კარი ასე ვთქვათ გახსნილი უმაღლესი განათლების მიღებასთან დაკავშირებით. Там приехать я там вот этот отсчёт. Кладок. ასევე ზუსტდება მაგალითად ის გარემოება ბრალდებულს, ისევე როგორც მშავრდებულს, მკაფიოდ განემარტება თავისი მოვალეობები პენტენციურ დაწესებულებაში შესვლისას, შესახლებისას, იმიტომ რომ ამასთან მიმართებით, ბრალდებულებთან მიმართებით გარკვეულწილად დღეს არანაწერი საკანონმდებლო დონეზე. ასევე ბრალდებულთათვის არის სიახლე, რომელიც ითვალისწინებს შესაძლებლობას, რომ ისინი ჩაერთონ შესაბამის მხარდამჭერ პროგრამებში. ჩვენ მას არ უწოდებთ სარეაბილიტაციო პროგრამებს, ან რესოციალიზაციისკენ მიმართულ პროგრამებს, ვინაიდან აქ შემოვიდეს გარკვეული ასე ვთქვათ კითხვის ნიშნები, მათ შორის უდანაშაულობის პრეზუმციის შესაძლო ასე ვთქვათ დარგოვასთან მიმართებით, ამიტომ ამას ერთმნიშვნელოვნად ჩვენ უწოდებთ პროგრამებს. აგრეთვე გათვალისწინებულია უკვე საკანონმდებლო დონეზე საკითხი, რომელიც შეეხება ექიმის ვალდებულებას, რომ სამედიცინო შემოწმების დროს გავლენილი შესაძლო დაზიანების შემთხვევაში, დაზიანების დაფიქსირების შემთხვევაში, ეს დაუყოვნებლივ აცნობოს შესაბამის საგამოძიებო უწყებას. ესეც პრინციპში არის გამოძახილი იმ რეკომენდაციებისა, რომელიც იყო შემოთავაზებული მათ შორის ხალხო დამცველის მხრიდან. ერთი სიტყვით, არის კიდევ რა თქმა უნდა მთელი რიგი სიახლეები, ნიუანსები, რაზეც რასაკვირველია ჩვენ გვექნება საშუალება, რომ უფრო დეტალურად სიღრმისეულად მეორე მოსმენის ფორმატში ვიმუშაოთ და ვიმშელოთ. კიდევ ერთხელ იმას, რომ ფიქრობთ, წარმოდგენილი პროექტი არის წინ გადადგმული ნაბიჯი სამართლებრივი თვალსაზრისით და ხმას უწყობს იმ ინოვაციურ პროექტებს, იმ სიახლეებს, რომელიც პენტენციურ სისტემაში პრაქტიკულად ყოველდღე ხდება. და ვისარგებლებ შემთხვევით, უბრალოდ ვიტყვი ინფორმაციის სახით, რომ აი სულ რამდენიმე დღის წინ მაგალითად ჩვენ ნომერ 16 პენტენციში გავხსენით იუსტიციის სახლი. ეს გახლავთ იუსტიციის მინისტრის პირადი ინიციატივა, რომელსაც ბუნებრივია მხარი დაუჭირა მთელმა სისტემამ და დაახლოებით 30 სერვისის მიღება პატიმარს უკვე შეუძლია შესაბამის ასე ვთქვათ ბულებაში და რა თქმა უნდა ეს პროექტი გაგრძელდება და სხვა დაწესებულებებზეც იქნება ასე ვთქვათ ადაპტირებული ეს მიდგომა. ასევე შეიძლება მაგალითად პარაკოთ დასაქმების შესაძლებლობებთან მიმართებით, ასეც ინოვაციური პროექტი არის რემარკეტზე, ეს არის სპეციალური მაღაზია, სადაც ხდება რეალიზაცია
პატიმრების მიერ დამზადებული პროდუქციისა. Mati, am nacetul bebista, maciuris, sa suplus ameuneo, producțis, caridua, te sucoiește să zlebeliari, maciuris, online platforme bis, smeșuiobit, specialuri, web-uri, iaris, momza de bulia. Aris, sua, siahlebi, magalite sporti, smartui, strategia, intensiv, sistema și pilot, da, și șemdec, umazeți, dolta, agarminda, am cuta să sutcot, tavitsko, detaluri, sutcot, apelireba, n-am dulat, ce un pic roptrom, uli, sacanom de blu, charcio, practic 600 levels, rom, polondriu, regim și pe intensiv, sistema și iros, pozitivuri, zurebi, zurebi, romelic, ratkva, unda, ichneba, morgebuli, da, orientirebuli, ჩვენი პენტენსიური სამსახურის ღირსეული მოსამსახურეების ყოველდღიურ გაუმჯობესებს მათ შრომით პირობებს და მეორე მხრივ ეს იქნება ორიენტირებული ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა უფლებრივი ასევე მდგომარეობის გაუმჯობესებაზე და მთელი რიგი ძირითადი რეალიზაციის ხარისხის ამაღლებაზე. Რაც შეეხება თანდელ საკანონმდებლო ცვლილებას, ამასთან მიმართებით ცალკე შევძლებთ ხომ რომ ძალიან მოკლედ მოგახსენოთ, უბრალოდ წინასწარ გეტყვით, რომ თითოეული მათგანი მეტწილად არის ტექნიკური ხასიათის მატარებელი, გულისხმობ იმას, რომ რიგ შემთხვევაში იცვლება მითითებითი ნორმები, თუ სადმე პატიმრობის კოდექსში შემოდის ახალი სტანდარტი, ანუ პენტენციურ კოდექსზე ხდება უკვე აპელირება სათანადო მუხლების მითითებით და არის კიდევ რამდენიმე ტექნიკური, შეიძლება ითქვას, მეტად ნიუანსი, რომელთან დაკავშირებითაც მოგახსენებთ უკვე შესაბამისი კანონპროექტის განხილვის დროს. დიდი ბატონო, მადლობა ბატონო თომიგენ. გადავალთ კითხვებზე გივი მიქანაძე. Მოგესალმებით ბატონ თორნიკე, დიდი მადლობა წარმოდგენილი პროექტისთვის და იმ სიახლეების წარმოდგენისთვის, რომელიც ამ პროექტში არის ასახული. Მე ამ პროექტთან მიმართებაში საკუთარ პოზიციას უფრო დეტალურად წარმოგიდგენთ უმრავლესობის დროით, როდესაც მექნება შესაძლებლობა, რომ გამოვიდე და ვისაუბრო ამ ნოვაციების თაობაზე. Რამდენიმე კითხვა რაც მინდა დაგისვათ. პირველი ეხება, რა თქმა უნდა, ეს საერთაშორისო ცნობილია, რომ საქართველო არასრულწლოვანთა მართსაჯულების კუთხით ამ ქვეყანაა. ის რეფორმები, რომელიც წლების განმავლობაში განხორციელდა, არის მართლაც წარმატებული და საანიმუშო. Და ჩვენ გვაქვს ცალკე კოდექსი. თუმცა წარმოდგენილ კოდექსში კვლავ რჩება ისეთი ნორმა, რომელიც 18-დან 21 წლამდე ახალგაზრდებს გარკვეული საფუძვლის არღვევაში აძლევს საშუალებას, რომ არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო ცენტრში მოხდეს მათი დატოვება სპეციალურ პენტენციური სამსახურის გენერალურ დირექტორის გადაწყვეტილებით. მაშინ, როდესაც ევროპის ბევრ ქვეყანაში მიღებულია პრაქტიკა, რომ ამ კატეგორიის ამ ასაკის მსჯავრდებულებისთვის არსებობდეს ეგრეთ წოდებული გარდამავალი პენტენციური დაწესებულება, ეგრეთ წოდებული ახალგაზრდა პატიმრების ცნება იყო შემოღებული. Რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ თანხებთან და გარკვეულ რესურსებთან არის დაკავშირებული. Ამ კოდექსის პროექტში ეს ნორმა არ არის ასახული, თუმცა მინდა თქვენი პოზიცია მოვისმინო მომავლის პერსპექტივის კონტექსტში, რა შესაძლებლობა შეიძლება იყოს, რომ ცალკე დაწესებულება ამ კატეგორიისთვის გაკეთდეს. Და მეორე მოკლე შეკითხვა, კვების რაციონთან იყო საუბარი და კვების საკითხებთან, რაც მისასალმებელია, რომ მინიმუმ 3ჯერ და თუ მეტჯერ, რა თქმა უნდა, კარგია. Ამაზე არსებობს ორი მინისტრის ერთობლივი ბრძანება, რომელიც კალორაშს ადგენს. Თუ შეიძლება ნახევარი წუთი რომ დამიმატოთ. დავუმატოთ. Მოლი გვაქვს ესეთი კონტექსტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საკითხი კვებასთან დაკავშირებით. ჩანაწერი არ მახსენდება, რომ წარმოდგენილ პროექტში იყოს. მოქმედ პატიმრობის კოდექსშიც ამაზე ესე კონკრეტულად საუბარი არ არის, ისევე როგორც არც იმისტრის ერთობლივი, ასე ვთქვათ, ხელმოწერით არის დამტკიცებული. აი ამ კუთხით თუ არის ლოტარილ ნაკაიძე. Მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით ბატონ თორნიკე, მადლობა წარმოდგენილი კანონპროექტის. Მე პრინციპში ბატონმა ჩემმა კოლეგამ წინ რელიგიური უმცირესობების
ნაწილში კვების საკითხთან დაკავშირებით, მე უფრო და კარგი იქნება ამიმართულებით თუ ყურადღება იქნება გამახვილებული და იყო ასეთი შემთხვევა მომართ ერთმა პატიმრის მეუღლემ, როცა სასწავლებლის დაწესებულება სადღე სასწაულოდ არის დაშვებული სპეციალურ, ანუ ისეთ შეგზავნა, რომელიც მანამდე თქვა დაუშვებელია და რაღაც გამონაკლისებს უშვებენ, მაგრამ ამური მე ამაზე მქონდა სადეპუტატო კითხვაც და ჯერ პასუხი არ მიმიღია. მაგალითად აღდგომის დღესასწაულზე მუსლიმმა ვერ შეაგზავნა შესაბამისი ჩამოთვლილი ის საკვები, რომელიც თქვა ამ შემთხვევაში იყო და დაურეკეთს ხელხაზზე და მითხრეს, რომ მუსლიმებს შეუძლიათ დღესასწაულებზე მიიღონ ასეთი საკვები. კი, ეს მესმის, რომ თქვა რაღაც შეიძლება პრობლემა, მაგრამ ამ დროს იბადება კიდევ შემდეგი კითხვა, რომ შეიძლება საერთოდ არ აღიარებს რომელიმე რელიგიას საერთოდ პიროვნება. ამ შემთხვევაში ასეთი ადამიანების დისკრიმინაცია ხო არ ხდება? და რატომ არის შეუძლებელი მაგალითად თუნდაც მუსლიმურ ან ქრისტიანულ დღესასწაულებზე მოხდეს თქვა ზოგადად შეგზავნა, ვისაც აქვს სურვილი, ამ შემთხვევაში რა პრობლემების წინაშე ვდგებით და ამ მიმართულებით თუ გაქვთ რაიმე თქვა ისეთი თქვენი ქმედებები, რომელიც თქვა ამ შესაძლო დისკრიმინაციასაც აღმოფხვრას. მიხარიო, ქალთან და ქალთა პრობლემებთან დაკავშირებით გააქვთ გარკვეული ჩანაწერი და ეს ძალიან სასიამოვნო. ალბათ ალექსანდრე რაქუევიშვილი. მოგესალმებით ბატონ თორნიკე, პირველში მადლობა, რომ მათ შორის ჩვენი ეს ინიციატივაც გათვალისწინებულია ამ კოდექსში. ერთი კითხვა აქვს, აი როგორც ტელევიზორი არის ხომ დაშვებული, ხო, ისევე ახლა თანამედროვე პირობებში ადამიანი რომ ინტერნეტს მოწყვეტილი იყოს, მესმის რომ რაღაც სიტუაციაში გარე სამყაროს უნიტეტობა შეიძლება საშავიგე, მაგრამ აი სპეციფიკურად აი რაღაც ისეთი დაწესებულებას როდესაც სადაც არ ზის არც რაღაც ორგანიზებული მართვის წარმომადგენლები და შემდეგ, არის შესაძლებელი რომ მათ ქონდეს ცნობა პრობიტად ინტერნეტზე, ფეისბუქზე, რომ უბრალოდ არ მოწყდნენ იმ ცხოვრებას, რომელიც მიდის, იმიტომ რომ თუ ის მოწყვეტილები არიან, ნუ ბევრად უფრო რთული სიტუაცია იქნება და ამის თეორი შეიძლება თუ არსებობს, მაინტერესებს, მადლობა. ვლადიმერ კახაძე. დიდი მადლობა ბატონო თორნიკე. ტრადიციულად ასეთი მოწყობილობითი შინაარსიანი და აი წვლილმანების გათვალისწინებით წარმოჩენისათვის ინოვაციისა, რომელსაც თავაზობთ საკანონმდებლო ორგანოს. მე ორ შეკითხვა მაქვს. პირველი, როდესაც პენიტენციალური სისტემის სამედიცინო პოტენციალი ის რომ ბენეფიციარი თქვენი, მე არ ვიტყვი ბრალდებული, მჭავრდებული ბენეფიციარი იმ მომენტში ეს ცხოვრება მიხმოხდა, მის სხვა კლინიკაში ეს კლინიკები წინასწარ იქნება ცნობილი, კონკურსი გამოცხადდება, თქვენ იქნება ხანგრძლივი ხელშეკრულება თუ არჩევითობა იქნება ღია და იმ მომენტში რომელიც საუგერის პირობებში შემოგთავაზოთ ეს იქნება კლინიკებს, გარე კლინიკებს, იმათან ურთიერთობა წინასწარი კონკურსის შერჩეული კლინიკები იქნება ასეთი თუ ეს იქნება ოპერატიული გადაწყვეტილება. და მეორე, ღმერთმან უქნას ადამიანი აცდუნოს გარემოებამ, ბევრმა მიზეზმა, მაგრამ ხდება ხო უმაღლესი მოსწავლეები, რომლებიც სწავლობენ უმაღლესში, უწევთ ამ ეტაპის გავლა, მათ ცხოვრებაში დიდი გამოცდის გავლა, უკვე სტუდენტებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩვენ ვაძლევთ უმაღლესი ცოდნის მიღებას და აი უმაღლესი აი მოხვედრა ამ პენიტენციალურ სისტემაში ბრალეულობის დამტკიცების პირობებში ხო არ იქნება კარგი, რომ არ შეუწყდეს ცოდომა განათლების სისტემაზე და გააგრძელონ მათი ჩადენილი დანაშაულის გამოცხადების გზაზე განათლებას არ შეუწყდეს და გააგრძელონ ეს განათლების მიღება. დიდი მადლობა. ალბათ მიხელ საჯულაძე. დიდი მადლობა, რაკი მაქვს შესაძლებლობა აქვე ვიტყვი, რომ ეს მართლაც ნახტომისებური წინ გადადგმული ნაბიჯი შეგვიძლია ასე ვთქვათ პენიტენციური უფლებების დაცვის მიმართულებით იქნება უდავოდ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უფლება სრულიად სხვა სიმაღლეზეა აყვანილი და შესაბამისად ეს სწორი ხედვა, ამიტომ რასაკვირველია სადაც მექნება ამის შესაძლებლობა ყოველმხრივი წინ გადადგმული ნაბიჯი სახელმწიფოს მხრიდან ამ კანონ პროექტში რაც არის ასახული და მადლობა ამისთვის. მადლობა ასევე თანამშრომლობის იმ მოდელისთვის, რომელიც თქვენი მხრიდან ეს ღიაობაა გამოცხადებული იმ კუთხით, რომ ყველა ნებისმიერ მიმართულებით, რომელზეც შეიძლება კიდევ ვიმსჯელოთ და გავაფართოვოთ გარკვეული შესაძლებლობები უფლებრივი სტანდარტების უფრო მაღლა აწევის თვალსაზრისით, ამაზე მზად ყოფნა არსებობს.
ორ საკითხს მინდა უბრალოდ კითხვის სახით გამოვეხმაურო. Პირველი, აქ ითქვა რელიგიური უმცირესობების კონტექსტში ყვებასთან მიმართები. Თუმცა მე არ მგონია, რომ ეს უმცირესობის და უმრავლესობის კვლევა ზოგადად ნებისმიერი აღმსარებლობისთვის კავშირებული საკითხი, იმიტომ რომ მართლმადიდებელი ქრისტიანებიც იქ, რომელიც შეიძლება უმრავლესობაში არიან, ისინიც მარხულობენ, მათაც ესაჭიროება, შეიძლება სპეციალური რაციონი. აქედან გამომდინარე, ეს არ არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რელიგიური უმცირესობების კონტექსტში განსახილველი საკითხი. Ეს შეიძლება ზოგადად აღმსარებლობის თავისუფლების უზრუნველყოფის აუცილებლობით გამოწვეული რაღაც კონკრეტული რეგულაციების საჭიროება და ამაზე გვაქვს კონკრეტული ინიციატივა, მათ შორის რომელიც კომიტეტის დასკვნაშიც და ჩვენს რეკომენდებს ჟელობაშიც ეს გამოიკვეთა. ამიტომ როგორია ხედვა ამ კუთხით, რამდენად შეიძლება რომ არა ვთქვათ რაღაცა ბლანკეტური მიდგომა არსებობდეს, არამედ რაღაცა ინდივიდუალიზებული შესაძლებლობები რომ იქმნებოდეს. Ეს არ ეხება მხოლოდ გარედან საკვები პროდუქტების შეგზავნას, არამედ რაციონის მისადაგებას. Და მეორე, ითქვა აქ იმასთან დაკავშირებით, რომ განათლებასთან დაკავშირებით, განათლების უფლებაზე იყო საუბარი. სანქციის სახით არის, ზოგიერთ დისციპლინური სანქციის სახით გამოყენებით. გათვალისწინებულია ეს შესაძლებლობა. ამაზე გვაქვს მოსაზრება და თქვენი აზრი მაინტერესებს, რამდენად შეიძლება რომ მაგალითად, არ ვიცი, ანუ უკიდურესი ღონისძიების სახე მიეცეს ამას და ეს ლეგალურადაც გამტკიცდეს, ასე ვთქვათ, კანონპროექტში, ან რაღაცა ფორმით ეს იყოს უკიდურესად შეზღუდული ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არ არის რეალურად ის, რაც ჩვენ ინტერესში არის, რომ შეუზღუდოთ სწავლაზე უფლება პატიმარს. Მადლობა. Მადლობ, კითხები ამოიწურა, გესმით ბატონო. Დიდი მადლობა საინტერესოებისთვის. შევეცდები რომ თითოეულ მათგანს შესაბამისი ქრონოლოგიით გავცე პასუხი. Პირველი კითხვა ბატონ გივის ეკუთვნოდა. ესე იგი, ლაპარაკი არის ერთი მხრივ ისა და ისე კვების საკითხზე, ისე ბატონი მიხელიც შეეხო ამ თემას, ისე როგორც ბატონი ტარიელი გარკვეულწილად. Ანუ მე შემიძლია ერთ რამ გითხრათ. დღეს არის ინტენსიურ სისტემაში 48 სხვადასხვა მენიუ. ამ მენიუთა სიმრავლე ზუსტად არის დაკავშირებული იმასთან, რომ ეს იქნება, ასე ვთქვათ, რელიგიური ხედვით განპირობებული და რელიგიური გზნობებით თუ ჯანმრთელობის მდგომარეობით შესაბამისი, ასე ვთქვათ, თვის სასურველი რაციონი მიიღოს ადამიანმა, მისთვის სასურველი პროდუქტები. Თუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამასთან მიმართებით არსებული ვითარება არის იმდენად, ასე ვთქვათ, პრობლემური, რომ თვითონ უფლების დაცვის სტანდარტის ამაღლების მიზნით საჭირო არის პენიტენციურ კოდექსში რაღაც გათვალისწინება, ამაზე ბუნებრივია ჩვენ შეიძლება ვიმსჯელოთ მეორე მოსმენისთვის, როცა უკვე მუხლობრივ განხილვას შევეხებით. თუმცა პრაქტიკაში, აი როგორც გითხარით, ამ ათეულობით სხვადასხვა მენიუს არსებობის ფონზე რომ გითხრა საკითხი, ნამდვილად ასე არ არის. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შესაძლებელია სუფთა სამართლებრივ კონტექსტში დამატებითი გარანტიების გასათვალისწინებლად კიდევ ვიფიქროთ და ვიმსჯელოთ ამ თემაზე. რაც შეეხება კიდევ ერთი დაწესებულების არსებობას ახალგაზრდებისათვის, თავად იდეა ერთმნიშვნელოვნად, რა თქმა უნდა, საინტერესო. მე აქვე გეტყვით იმას, რომ ძალიან აქტიურ რეჟიმში ხდება დამუშავება საკანონმდებლო აქტის პროექტისა არასრულწლოვანთა რეფერირების შესახებ. Და ესეც პრინციპში, როგორც ამ შემთხვევაში სხვა ასაკობრივ ჯგუფზე არის ლაპარაკი, ხდება სწორედ იმ პრობლემას, რასაც ქვია ბავშვებში თუ ახალგაზრდებში დანაშაულის პირველ ყოვლისა პრევენცია და შემდგომ საჭიროებისამებრ რეაგირება. ჩვენ როდესაც ამ კოდექსის პროექტზე მუშაობდით, რა თქმა უნდა, ერთი მხრივ კიდევ ერთხელ ვადასტურებ, ფიქრობთვის იმაზე, თუ სად შეიძლება გავაუმჯობესოთ უფლებრივი დაცვის მდგომარეობა, რა თქმა უნდა, მეორე მხრივ ითვალისწინებდით არსებულ შესაძლებლობებს, რესურსებს და ინფრასტრუქტურას. ხა ახლო ასეთი ტიპის დაცებულების გახსნისთვის უბრალოდ ინფრასტრუქტურა მოგეხსენებათ, რომ ჯერ მოაზრებული და მაგ არ არის შესაბამისად. მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს აფართოება ინტენსიური დაწესებულებების ინფრასტრუქტურისა და ლაითურის დაწესებულება პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ უკვე გახსნილია და ძალიან მალე მოხდება სრული დატვირთვით მისი ამუშავება, ისევე როგორც დაწყებული არის ხათაშორის რუსთავში
ერთი ახალი მცირე ზომის დაძაბის მშენებლობა, აი ასეთი დაწესებულება ჯერჯერობით ინფრასტრუქტურულად მოაზრებული არ არის. თუმცა სამომავლოდ ოღონდ შედარებით უფრო ხანგრძლივ პერსპექტივაში შეიძლება ამზე ფიქრი უბრალოდ მე როგორც მივხვდი კითხვა მდგომარეობდა იმაში, რამდენად შეიძლება ზებული კანონპროექტის პირობებში მოხდეს ალბათ ამ დაწესებულების ფუნქციონირების დაწყება. Amaze, შეიძლება ვიმსჯელოთ და ნუ თუ დავინახავთ რომ არის ასე ვთქვათ კიდე დამატებით სივრცე თუ დაზუსტების საჭიროება, რომელიც სამართლებრივ საფუძველს შექმნის პერსპექტივაში მსგავსი დაწესებულება, ამაზე მეორე მოსმენის რეჟიმში შეგვიძლია რომ გავაგრძელოთ კონსულტაციები და ასე ვთქვათ ვიმუშაოთ. ბატონი ტარიელის კითხვა შეეხებოდა მოვინიშნე. ერთი უბრალოდ ბატონ ტარიელო, მე თვითონაც ვაქცევ ხოლმე ოფისს, რა თქმა უნდა, ყურადღებას სადეპუტატო კითხვებს, იმიტომ რომ საპალატო მდივანი ვარ და ჩემს ასე ვთქვათ მანდატში შემოდის ეს თემა და მე როგორც ვიცი პასუხი ყო მომზადებული სადეპუტატო კითხვაზე. აი ამას დავაზუსტებ, იმიტომ რომ ნამდვილად ეს ოღონდ კარგახნის წინ დაახლოებით შეიძლება 2-3 კვირის წინ ალბათ იყო ეს საკითხი გავლილი და უბრალოდ რამ გამოიწვია შეფერხება მეც გავარკვევ ჩემი ხევ. ესე იგი აქ თქვენ კონკრეტულად მოიყვანეთ, როდესაც აღდგომის დღესასწაულზე ასე როგორც ძანეთ მხოლოდ ქრისტიანებს მიეცათ საშუალება ამანათების შეგზავნისა, ხომ, დაწესებულებაში. Ну ეს ხა ერთი მხრივ რაღაც ლოგიკას ალბათ ელება სხვა რელიგიური კონფესიის აღსარებლობის ასე ვთქვათ დღესასწაულზე არ მოხდეს შესაბამისად ქრისტიანებისთვის და მოხდეს შესაბამისი აღსარებლობის მინიჭება და ეს ასეც არის. თქვენ როგორც გულისხმობთ იმას, რომ მიუხედავად იმისა, მე და შეიძლება ის იყოს ათეისტი, აბსოლუტურად ყველასთვის ყველა დღესასწაულზე იყოს შესაძლებელი ამანათების შეგზავნა, ხომ? ანუ ხო სწორად მესმის კითხვა, არა? მაშინ ხო უბრალოდ დავასრულებ და დაზუსტების დრო როცა იქნება, კიდე ერთხელ დაუბრუნდეთ ამ თემას. უბრალოდ დღეს ეს კონკრეტულ ლოგიკაში ჯდება, მე მგონი და თუ რაღაც ალტერნატიული წინა განვიხილოთ. შემდეგ ბატონი სანდროს კითხვა იყო ინტერნეტზე ცნობასთან დაკავშირებით. Ну, ახლა ინტერნეტზე წაგამ საუბრობდით გარესამყაროსთან კომუნიკაციის საკითხზე და ну, მე მგონი ბუნებრივია რომ ინტენსიურ დაწესებულებაში, როდესაც არის ადამიანი, ეს გარესამყაროსთან შეზღუდული აქვს, ну, კონკრეტულ ფარგლებში. ახლა ჩვენ რომ ესე ხელაღებით პირდაპირ ინტერნეტზე წნომის უკვე წაგამ საუბრობდით უბრალოდ ცალკე ვიდეო პაიმნის არსებობასაც, სატელეფონო საუბრის როგორც ერთ-ერთი მექანიზმის არსებობას და შესაბამისი ლიმიტების შემდეგ, იმიტომ რომ დღეს უკვე ინტერნეტით და ამ თანამედროვე ტექნოლოგიებით აბსოლუტურად ჩანაცვლდეს ეს ყველაფერი. ამიტომ ხა პირდაპირ გეტყვით რომ ამ საკითხთან მიმართებით მე რთულად წარმომიდგენია რა შეიძლება ვთქვათ ალტერნატივა. გარკვეულ წილად დაინახეთ, როცა ვიდეო პაემანზეა ლაპარაკი, სუფთა ტექნიკური კუთხითაც რო შევხედოთ ამ პროცესს, უკვე ეს ის კომპონენტსაც მოიცავს, იმიტომ რომ ნუ ეს ტელეხიდი გასაგებია რომ არა ინტერნეტ კავშირი არ შედგებოდა ამ თვალსაზრისით, მაგრამ აი სად შეიძლება რომ ეს უფრო მეტად გაფართოვდეს, არ ვიცი, აი სამშელო არის ნამდვილად. თუმცა აი ამ ფარგლებში კი ბატონო შემიძლია გითხრათ, რომ ეს მოგესწრებათ არსებობს და პირიქით აი ეს კონვერტაციის შესაძლებლობები მე მგონი გაამარტივებს კიდე უფრო მეტად ამ პროცესს. ბატონ ლადოს ხონდა კითხვა სამოქალაქო სექტორის კლინიკასთან დაკავშირებით, ნუ ეს უკვე რეგულირდება კონკრეტული შეთანხმებით ინტენსიურ სამსახურსა და შესაბამის კლინიკას შორის, სადაც არის ამის ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურა ხდება გადაყვანა. მოგესწრებათ, პირდაპირ გადაყვანაზე ლაპარაკი არ არის. პირველად ხელობის გასვის კუთხით პატიმარს შეუძლია რომ მიიღოს უშუალოდ დაწესებულებაში და შექმნილი არის თითოეულ დაწესებულებაში შესაბამისი პუნქტი. თუ კი მდგომარეობა არის ისეთი, რომ საჭირო არის სპეციალიზებულ უკვე სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანა, მოგესწრებათ, ნომერ 18
დაწესებულება და ის არის ასე ვთქვათ მეორე ეტაპი, მეორე ალტერნატივა და უკვე თუ კი აქ ხედავთ რომ რაღაც კონკრეტული სამედიცინო სერვისია ისეთი რომ გება არ შეუძლია პატიმას, თუმცა მე აქვე გეტყვით იმას რომ 18 დაწესებულების ინფრასტრუქტურა მუდმივად ახდება და ეს შესაძლებლობები კიდევ ფართოვდება, აი თუ არის ასეთი შემთხვევა, მაშინ უკვე პორის კლინიკაში რაც კიდევ ერთხელ გეუბნებით რომ არის შეთანხმების საგანი, ხლა ესე რომ გითხრათ რაღაც საკანონმდებლო საფუძველი ქონდეს პირდაპირ აი ერთში ან მეორეში უნდა შევიდეს, ასეთი რამ გარკვეულწილად არის თავისუფლება მოქმედებისა და ეს უკვე კონკრეტულ პერიოდზე არის ლაპარაკი თუ რომელი კლინიკა შემოვა ამ ასე ვთქვათ სერვისის მომწოდებლად შუმბლის სისტემასთან. განათლების გაგრძელებაზე იყო ლაპარაკი. მე როგორც ვთქვი აქ უფრო ბრალდებულებზე გააკეთეთ თქვენ აქცენტი. ახლა დღეს მდგომარეობით ბრალდებულები ანუ წინასწარი პატიმრობა არის აკვეთის ღონისძიების სახით. ესე საგანმანათლებლო პროცესში ვერ ერთვებიან თუნდაც იმ კონკრეტული ინფრასტრუქტურის გათვალისწინებით, რომელიც არსებობს, ხომ? და არა მარტო ეს, არამედ კიდე სხვა უსაფრთხოების ინტერესებიც არის ამ შემთხვევაში მხედველობაში მისაღები. თუმცა შეიძლება ამაზე კიდევ ერთხელ მათ შორის განათლების სამინისტროსთან კონსულტაციების რეჟიმში გავიაროთ ეს საკითხი და მოგესწრებით, რომ საუბრობდი რომ აი საშიშროების მაღალ რისკის მჭარდებულებისთვის, როცა ჩვენ ვამბობთ რომ აკაც შემოვიდეს როგორ როგონდა აი ფორმა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ვინაიდან როცა დასრულებული ხომ გამოძიება და ასე შემდეგ იქ იგივე ტელეხიდის მეშვეობით კომუნიკაციაში შესვლა სხვადასხვა პირებთან ბრალდებული ფრიდან შეიძლება ხო ანუ აი უსაფრთხოების და გამიზმაში იყოს ეს საკითხი დასანახი და გასატარებელი. ცენტრში განათლების უფლებას ბატონი მიხეილი შეეხო კიდევ ერთხელ, ანუ დასულისკვეთება გასაგები აბსოლუტურად, რომ რაც შეიძლება შემცირდეს ის არეალი, როდესაც დისციპლინური სახელის სახით შეიძლება იყოს გამოყენებული განათლების უფლების შეზღუდვა. პრინციპში მე ვფიქრობ, რომ ახლაც ხა თუ ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ ადამიანი არის მოთავსებული სამართლოს აკანში და ესეც ერთ-ერთი უკიდურესი ღონისძიება მაგალითად, ხა ცალკე განათლების უფლების შეზღუდვა პროექტში დიდასტურებთ, რომ არის ერთ-ერთ ღონისძიებად გათვალისწინებული. სოგადად მე მგონია რომ იმ ადამიანისთვის ანიჭებს მნიშვნელობას საგანმანათლებლო პროცესში, რომელიც ანიჭებს მნიშვნელობას თული საგანმანათლებლო პროცესში, ამ უფლების შეზღუდვა საკმაოდ მნიშვნელოვანი იყოს იმ კუთხით, რომ პრევენცია მოახდინოთ შიდა დისციპლინური გადაცდომების. და მეორე შემთხვევა, როცა ავტომატურად შეიძლება ითქვას არსებული რეჟიმიდან გამომდინარე, თუ სამართლოს აკანში აღმოჩნდება, მას ეს უფლება შეეზღუდოს, გულისხმობ მათ შორის შოლები სპეციალურ აუდიტორიაში გადასვლას და სხვა. ეს ზოგადად ახასიათებს ამ სახეს დისციპლინურ სახელისა, მოგეხსენებათ, რომ არა მარტო განათლების უფლება, შეიძლება ავტომატურ რეჟიმში კიდე სხვა უფლებების შეზღუდვაც გამოიწვიოს. ამიტომ ამასთან ალბათ თანხმდებით, რომ სტანდარტი, ну რაც არის, ის უნდა დარჩეს. მიღებული ღონისძიების სახით, დისციპლინურ სახელად განათლების უფლების შეზღუდვის გამას შეიძლება, არის კიდევ ერთხელ გიმჯეროთ ამ თემაზე, მითუმეტეს, რომ კომიტეტის შესაბამის დასკვნაშიც არის ამის თაობა საუბარი და კონკრეტული რეკომენდაციები წარმოდგენილი. მე მგონი ეს იყო კითხვები, დაბალოდები, დაზუსტებებს. ალბათ დაზუსტებებს ეტარიო ნაკაიძე. ხო, მე მივიღე თქვენი წერილი ერთ კითხვა პასუხი უშორად, რომელიც პრაქტიკულად მიღებული მქონდა ცხელხაზ დარიგით. ანუ თემა იყო ასეთი, რომ თქვენ თვით რელიგიური წამსის შესაბამისად, ანუ ქრისტიანებს ქრისტიანულ დღესასწაულზე, ხოლო მუსლიმებს მუსლიმურ დღესასწაულზე, ეს იყო თქვათ ორივე დღესასწაულზე ახლოს იყო და თქვათ ორივეს მეც ამის აღშვლა, მე ამაზე არ ვსაუბრობ, ხოლოდ ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ, რომ იმ ადამიანებზე, რომლებსაც არ აქვთ რელიგიური აღსარებლობა,
Vrat, da, am șept hoași, verți argibluben, verți etian, verți meore, sașoale bebit, am șept hoași. Is practica romilica, romilica s-a pus vedeți, vrat, armoișo, ce mi este, am o ghide bune, beho, practic, vrat, iho, ertiro, da, am zgan marte, vrat, iho, da, ce mi este, am o file bici, iho, ertiro, scurma grab. Practicul la trianova și sistema și arse bun gomareova, aset imid gomit, ho, da, gargo, nacel, patim rebrisas, discriminațiul gomareova și hoaracen, da, mi-ar tu lebit. Am problema să rogor am ofrat, roța se timp gomare obac. So, Adam Ian era, iar să religii mă spune, dar rogor și uzgheb, ca și sargeblos, imi plebit, au plebit, sargeblos, am șut ca și cristiani, am muslimi, ho? Alba. Mihail Sargeblos. Mem goni, iar o problemă mi-a zebna, s-a gonurat, nu dau uite, mi-a tot luat problema arar se rus, mi-a tot luat. Este mecanism, s-a uitat ca toalist în nebulie, imi stui strom, arihos, soretrom, blanketul, mi-a dugoma, visat, saci roeba, ca se tipi samanatisa, religiuri, de sa staule, bis drosru, specialuri, raga sa concretul, raz ritualist, bis gamo, ca ne va dies, tot sako, bi amis tu samanatia, dașobuli, da, visat, saci roeba, ara, sanu, ara religiuria, imas, imitom rom, a se tot formaluri, abatie teministus, ura unii locai, cu gamo, ca nebulie, poza se tnei mecanismi, Urcel de bodes, mi-am gonit, iar roiesc tweet mizanie. Asta, dacă te-am gândit, ar fi tot cesarie, albă, prum. Dacă te-ai gândit, dazu steba, sam șim tvoie istorie, dam sa, dacă te-am dacă șirebit, prum, am denat ari sau ucile belirom, ubrat formalisturi midgoma arse od desam, tana soroba stanu martebaši, dar am denat ucile belirom, pirikit, istorie, da, meni su plebzi, da, puțne buli, anu, concretul saci roie bebze, urge buli, regulacije bi arse bubis. Madluba. Alo, ghisan, da, Antonica. Kibatonu, anu, Vadan Daniel, nahet criteriumi, zogadat tuari, martlat istrom, concretuli, absarveblobis, adamienma, religiuri, tresasauli, amformit, alacnarat, aruci agnișnos, pentenciul dat se bule, pentenciul dat se bule, tu, arcerti absarveblobis, spindevari, are, danu, ateisti, adamieni, Martlats, anu, ismis kitva, rebs upleba, mogesanot, patim rebs aukt. Tam, amšem tkhovaši, anu, mašin rodisan, ranišnit, dar asuna da ukavšir des isrom, ragac aruici, damatebiti, edvarat sazeimo, faktorebidan gaundinare, amanat. Anu, nahet diskriminacis, nișnevze rocav saobrob, ta šesadarebel pirtač gupeps vireb, tkom, Acum, zalem nișnolovania, upovot mat, ragața, să tot saierto nișani. Da, saierto nișani, tot ar tulia, upovot mașin, rodesac, aruci, irti, meore, mesamean, meotre, absare blobis, adamian, ragața, tarih, ukaușir deba, să tot e sahnișna, da, vigat saierto tarahnișna, sam sa i ramdina ceileba, eseni, ceautualot romarian, saierto nișnis, Kveš, Gomi, Ori, Šesadarebeli, Čgupia, i subta teoriului, tu asa zelizit romim, poet, Šesad zlo diskriminacii skolevas, am, šem tkova, še, saka matua. Tumca še ileba, kide ertel, da opikteta, ma čuris es testic, ga su tkod gavotarut. Adlot, Gargitak, ta, Moksenus, Kamuslovan, da, šemdegi, proiecti, am paket, še, asu, cuvata, Marca, Žulevis, kodeshi, cudevši, ta, še, sahe. Ibaton este giac, mi-u povideam, mogar să ne pădă țaris, ce dar ebitu pro curat să ebitu sulebam, holodam, holodam, curat reba, să agașe ucer de bit tehnicul redacției sulebam, ze. Irul este giac, sunt toată marța giulebis, sunt sau brebis limite, tanda ca și rebuli midgoma, cadmo di sam codexit, scherzo, ta clapara, pia ima zerom, trei sarse buli limite bis, așa cum teba minimaluri, da, ucue justiții, ministri, x-ele, rom dați, eso, supro magali limite, ac la parachiaris rogorți, tutmet sutian, tuton sa telefono, sa sa obro droze, ise, la parachiaris, stavat gera dobaze, ogher se nebatrom, mesu adas, padat se bule, bismi, hedui, tari, gasfoi bulim, da, analogiuri, principii, șemodis, arăt suțolanta, marța, codexit, și se verogor, acue, vaxene, bucegan, echimis, valde, bule, bise, saheb, prom, tuki, sa medicină, și am mutat, bise, dros, armua, ce se scheu, martos, macioris, ne dau o nebliu, și sa vami, sa gamut, de bus, am sa hors. Văd, kit, hobi, arăt, șemdegi, danașalos, prevenții, sa arăt, sa patimru, sa ge, tahsulebo. Iba tonu, acas tehnic urat, ideverhal sus, sa agento, danașalos, prevenții,
არასაპატიმრო საჭიროთა აღსრულებისა და პრობაციის ააგენტო აღარ იქნება ჩართული პაემნების ორგანიზების პროცესში, ხანგრძლივი პაემნების ორგანიზების პროცესში და ის რომ ხდება საფასურისგან გათავისუფლება ამ პაემნებისა, აი ამ ასე ვთქვათ ტექნიკურ ცვლილებას რა თქმა უნდა ასევე ითვალისწინებს შესაბამისი პროექტი. მადლობა, კითხვა სპეციალური წოდებების შესახებ განაცხადება. Კი ბატონო, ამაზე ვინაიდან სახელმწიფო სპეციალური წოდება თითოეულ მოხელეს ექნება სპეციალურ პენტენციურ სამსახურში ტექნიკურად აისახება ეს ყოველივე ხსენებულ კანონში. კანონ პროექტი არ არის. შემდეგი ამბაკაში სპეციალური საგანხობის შესახებ განაცხადება. აქ საუბარია დაფარულ არეალზე თუ ვიზა ვრცელდება სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ასე ვთქვათ კომპეტენციები. უკვე ჩვენ ამბობთ რომ თითოეული მოხელე იქნება სპეციალური წოდების მქონე შესაბამისი სამსახურის თითოეულ შტატიან მოსამსახურეზე გავრცელდება. დღეს მოკლედ დღეს მომარაგებით მხოლოდ სპეციალურ დანაყოფებზეა აქცენტი გაკეთებული და ნუ ამ დიფერენციაციის აღმოფხვის შედეგად უკვე მთელ სამსახურს მოიცავს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის კომპეტენცია. შემდეგი ამ პაკეტში შეკრებებისა მანიფესტაციების შესახებ განაცხადება. ესეც პრინციპში გაგრძელება არის ამ თემატიკის. ანუ დღეს არის დამაზუსტებელი მითითება გაკეთებული შეზღუდვასთან მიმართებით, რომ მხოლოდ სპეციალური დანაყოფის მოსამსახურეებს უდებათ შეკრებებისა და მანიფესტაციებში მონაწილეობა. იმის გათვალისწინებით, რომ წოდება იქნება ყოველას, ანუ პირდაპირ მიეთითება სპეციალური პენიტენციური სამსახური, როგორც ერთიანი ორგანო. რადგან კითხები არ არის, შემდეგი საქართველოს მთავრობის სტრუქტურისა და უფლებამოსილებისა საქმეთა. ესეც პრინციპში ტექნიკური ცვლილება არის, ეს გარკვეულწილად ვაწყდებით უნიშნელო კოლიზიას, როდესაც საუბარი არის საფრთხეობო დაწესებულების ხელმძღვანელის დანიშნვაზე, მოგეხსენებათ, პენიტენციური სამსახური ამ სტატუსს სარგებლობს. ერთი მხრივ ლაპარაკია იმაზე, რომ საფრთხეობო დაწესებულების ხელმძღვანელს ნიშნავს პრემიერ-მინისტრი, მეორე მხრივ სხვა ნორმაში ვკითხულობთ, რომ ამას ახორციელებს მინისტრი. ეს კითხვა სწორდება ჩვენ შემთხვევაში არსებული პრაქტიკის შესაბამისად, ანუ იუსტიციის მინისტრი ნიშნავს სპეციალურ პენიტენციური სამსახურის ხელმძღვანელს, თუმცა იქვე ზუსტდება იმისათვის, რათა სამომავლო კოლიზიები იქნეს თავიდან აცილებული, რომ თუ კანონით არ არის სხვა რამ გათვალისწინებული, საკუთრებო დაწესებულების ხელმძღვანელის დანიშნას ახორციელებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. მადლობა, კითხვები არ არის ადმინისტრაციულ საპროცესო კოდექსში ცვლილების შესახებ. აქ შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ და მხოლოდ მითითებითი ნორმების ფარგლებში ხდება ტექნიკური ცვლილების განხორციელება. მადლობა, შემდეგი ზოგადი განათლების შესახებ განაცხადება. ანალოგიურად ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონშიც მხოლოდ და მხოლოდ მითითებითი ნორმების დონეზე ზუსტდება ნაცვლად პატიმრობის კოდექსისა და პენიტენციური კოდექსი. კი ბატონო, შემდეგი უმაღლეს განათლების შესახებ განაცხადება. შეიძლება ითქვას, რომ ზუსტად იგივე ვითარება როგორც უმაღლესებითაც ხდება მითითებითი ნორმის ტექნიკური შესწორება. ბატონო, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილება პირველ მოსმენით. ანალოგიურად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსშიც მითითებითი ნორმები არის რედაქციულად გასწორებული. შემდეგი სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილება. სისხლის სამართლის კოდექსშიც ერთ-ერთი კომენტარი არის გაკეთებული, სადაც ზუსტდება ნაცვლად პატიმრობის კოდექსისა და პენიტენციური კოდექსი. ბატონო, კითხვები არ არის, შემდეგი სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსთან საქართველოს თანამშრომლობის შესახებ განაცხადება. აგრეთვე წარმოდგენილი კანონპროექტი ითვალისწინებს მხოლოდ და მხოლოდ რედაქციულ შესწორებას მითითებითი ნორმების გასწორების მიზნით. კითხვები არ არის, შემდეგი ოპერატიულ სამძიებო საქმეების შესახებ განაცხადება. აგრეთვე ეს სრულებაც არის ტექნიკური რედაქციული ხასიათის მაგარი. კითხვები არ არის, პოლიციის შესახებ განაცხადება. აქაც ერთ შემთხვევაში ხდება დაზუსტება რომ პენიტენციური კოდექსთან ასევე პატიმრობის კოდექსისა. კითხვები არ არის სქესობრივი თავისუფლებისა და შორთან ბრძოლის შესახებ. ამ შემთხვევაშიც საკანონმდებლო ცვლილება მხოლოდ და მხოლოდ რედაქციული ფუნების მატარებელია. ბატონო, ქალთა მიმართ ძალადობის და ოჯახში ძალადობის აღკვეთის ძალადობის ხოთა დაცვის და დახმარების შესახებ განაცხადება. ზუსტდება მითითებითი ნორმების შესაბამისი რედაქცია. ბატონო, კითხვები არ არის სოციალური მუშაობის შესახებ განაცხადება.
წარმოდგენილ პროექტში არის მხოლოდ მხოლოდ ტექნიკური და რედაქციული ხასიათის ცვლილებები შემოთავაზებული. პრინციპი არის რომ კითხვები არ არის სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ განუცდილება. აღნიშნულ კანონ პროექტშიც არის ტექნიკური შესწორება. პრინციპი ცვლილების გარეშე. კითხვები არ არის ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ განუცდილება. ანალოგიურად ტექნიკური ცვლილება არის. Adlot, კითხვები არის სახელმწიფო კომპენსაციისა და სახელმწიფო აკადემიური სტიპენდიის შესახებ განხორციელება. Პირველად, შიდა კოლიზიის გამორიცხვის მიზნით, იმის გათვალისწინებით, რომ ინტენსიური სამსახურის სოციალური რესოციალიზაცია რეაბილიტაციის დეპარტამენტის მოსამსახურეებს განსხვავებული წესით მიენიჭებათ, კონკრეტულად ეს რედაქციულად სწორდება და ზუსტ შეიძლება ითქვას, რომ არ იცვლება და რა თქმა უნდა, როცა საუბარი არის სახელმწიფო კომპენსაციებზე, უკვე თითოეული თანამშრომელი პენტენციური სამსახურისა, თითოეული მოხელე იქნება პოტენციურად ამის მიმხედვით. მადლობთ, კითხვები არის და ამ პაკეტის ბოლო პროექტი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ განხორციელება. რა შეეხება ორგანულ კანონს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ, ისევე როგორც საუბრობდით წერან შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონზე, აქაც ესე იგი პოლიტიკური პარტიის წევრობასთან მიმართებით აკრძალვა ხორცელდება აგრეთვე და მხოლოდ დღისდგომარეობით სპეციალური დანაყოფის მოსამსახურეებზე, პენტენციურ სამსახურში, არამედ მოხელეზე, რომელიც მუშაობს პენტენციურ სისტემაში. აქ უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ამ მიდგომას, რა თქმა უნდა, ზურგ საქართველოს კონსტიტუციის 23 მუხლი ის ორგანოები, რომლებიც არიან პასუხისმგებელნი შესაბამისი, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების დაცვაზე, ეს იქნება სამოქალაქო უსაფრთხოების დაცვა თუ თავდაცვის, ასე ვთქვათ, ძალების თანამშრომლებზეც არის ლაპარაკი, სახელმწიფო ან სამოქალაქო უსაფრთხოების დაცვაზე. თავისუფლად მათ ეგზალებათ პარტიის წევრობა და ეს მიდგომა არის ამ შემთხვევაშიც გავრცელებული პენტენციური სამსახურის თანამშრომლებზე. მადლობა, კითხვები არ არის თანამოხსენებელს. როგორც თანამოხსენებელი, იგი ბატონო ანდრიო ხანაშვილი სამწუთი ადგილიდან თქვენ შეიძლება დამზადეთ. ან დასმით სიტყვა თუ გექნებათ ბატონ თორნიკე, შეგიძლიათ ცოტა ხანი შეყვანდეთ და ბატონო. მოგესალმებით კოლეგებო, მივესალმა საზოგადოებას. ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო პაკეტი იქნა წარმოდგენილი იუსტიციის სამინისტროს ავტორობით საქართველოს მთავრობის ინიციატივით. ფიქრობ, სურს დიდი მადლობა გადაუხადო საქართველოს მთავრობას, კერძოდ იუსტიციის სამინისტროს ბატონ თორნიკე ჭეიშვილს პირადად, რომელმაც ძალიან მნიშვნელოვანი შრომა გასწია იმისთვის, რომ ახალ ხედვაზე დაფუძნებული პენიტენციური კოდექსი, რა თქმა უნდა, ამას ჭირდებოდა დიდი შრომა, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხის ანალიზი და საბოლოოდ დღეს საქართველოს პარლამენტს აქვს შესაძლებლობა, რომ იმსჯელოს პენიტენციური კოდექსის პროექტთან დაკავშირებით. სამწუხაროა, რომ დღეს ოპოზიციური ჯგუფები არ არიან იმ დოზით, რომ ქონოდა შესაძლებლობა საკმაოდ ინტენსიური დისკუსია ქონოდა ამ მნიშვნელოვან პაკეტზე. იმედი მაქვს, რომ ცალკეული ოპოზიციონერი დეპუტატები, ცალკეული ვინც არიან დღეს ბაში, გამოიყენებენ ამ შესაძლებლობას და ამ მნიშვნელოვან პაკეტს. მე ყურადღებას გავამახვილებ სამ ძირითად საკითხზე. მოკლედ, რაზეც არის სამართლებრივი თვალსაზრისით დოკუმენტი არის ბევრად უფრო გამართული, ვიდრე დღეს მოქმედი ორი ცალცალკე არსებული პატიმრობის კოდექსი და სპეციალური პენიტენციური სამსახურის შესახებ კანონი. ეს ორი დოკუმენტი იქნება და მათ ნაცვლად შეიქმნება ერთიანი დოკუმენტი. ამიტომ სამართლებრივი თვალსაზრისით და საკანონმდებლო ტექნიკის თვალსაზრისით, საკანონმდებლო აქტის სისტემატიზაციის თვალსაზრისით ეს წინ გადადგმულია ბიჯია. მეორე საკითხი უკავშირდება პატიმართა, ამ შემთხვევაში ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა უფლებების სტანდარტის კიდევ უფრო გაზრდას და მთელი რიგ შემთხვევაში გათვალისწინებულია კონკრეტული შემოთავაზებები, თუ როგორ უმჯობესდება ბრალდებულთა და მსჯავრდებულთა უფლებები. მესამე საკითხი, ეს არის პენიტენციურ დაწესებულებაში დასაქმებულ პირთა სოციალური დაცვის გარანტიების გაზრდა.
da, matvis im garantie bismenice romelic mat cirdebat im nishnovani sakmenobis ganxortsielebashi rasats isini am datsebulebashi axortsielebeb da aseve shemotavazebulia sakhakho damtsolisa da specialur sagamozebo samsakhurs ushualo samokmedo sivrtsis kide upro gaphartoeba da matvis shesamisi damatebiti garantiebis minicheba bodishis moxtit 30 tsars tu damimatert davasrulob Da, da, spune-mi-net. Amitom, eu l-am sacat și zgatul în sine, bitra, tocmai unde s-a risalim niciun nou document, am document în dacă și rebit, aseve, im, salke, eu li opozițiune, deputate, bis, harda, ce era, mitar, ba și arienț armut genilini, ce în meore, mă spuneam, de grec neba, comitetul spargev și gaulat, dar spune bolivarom, ide o proga, un jobese bude și gere boliversie, e kneba, sa bolot armut genili, ide vârful de dimad luba, justiție, sa ministros, am documentis. Mulțumesc, comitetul Sahelit Mihail Sajulaze, summitul Tiadrila. Tidi Madluba, agar gau imi sitkoi, sraz, zogadișe pa se visahit mogah, senet, ca nu proiectan dacă și debit, și uverte, Madlierul visitkoi, șomelit batul Madrim, Anel Gamohata, absolutul admarte, dam sahurebulat de samarnad. Mindam holod randomime remarka gavaketum tianat principebis donedze raki am kanon proiekts vkhilavda meugianebit rasakhvirulia gvekneba shesazleloba rom kidev ertkhel tvol sakitkhdan dakavshirebit romelits aris tsarmodgenili am kanon proiektshi pirveli es aris mtavari midgoma romelsats ekuzneba kanon proiektis tsentraluri da sakvanzo es aris orientirebulia upiradesats rehabilitatsiaze resocializatsiaze mkhardacherazze Nebismieri pirisa, romelis penitenciul dat sebulebași, hudeba da esari zgansa cu trebulat mișnolovani. Esari srat kmaunda, israt sakanon de budoneze, cacelis mtavar punctia, samis mecanisme budoneze, hardaceris midgoma ert mișnolovani. Esutku imanam de stachid, bașiu axene magram, auzilebat hazgas masmuit hos, upirate sad canon proiecti, epuzneba, adamenis uplebze, da puzneba midgomas. Da, este aris gansa cu trebuie adgira bolidam nișnolovani. Cu elgana, ei titoul punctii, titoul muhci, igruznoba, aseti midgomba, da, și să vă misete, este aris bolad nișnolovani. Ambițiuria, gegmarul, melița sa hulia, am șimt hoveși, am canon proiecta pakeci, ziritele tratmaunda, penitenciul codec și ambițiuria, da, are corat kmaunda, taurobis pisac, salim beurim nișnolovani, gadeți cotile bis mireba. Magalitat, otri quadrate suzurnul copa. Titoul liberal de bulistis minimaluri am standardis dat gena dresat ses minda cola mitzodes rom uzrunul copilia peuri categorie bulistis da practiculat cola stis am standardis arseboba guacus carcoli șeperheba am martule bitrasat cu edzalien cire națilia clia am șem tchovași pral de bulistis am tchovași da eseț ca sole ba digahteba uahlu esmo molci rodesat am canuși da icereba concretul de standardi Penitenciul este tânăm șomlep tân dacă au șirebit cu găcete buli, dacă nici nu găcete buli, mati socialuri datsua, mati uplebriun dugare obis controli da, magal doneze datsua, aris gansa cu trebulat, prioritetul ad, nici nu lovani sa kitchi, romelsat aseve ehmiane, bat armut genile sa canon de blu inițiativa de pacheti, da, polos mindaut cu arom, cargi tendenția, natkma unda, rodesas penitenciul sistemași, Ucoi arsebuli standarde, magalitate, canon cum de bare doneze dat genile garantie, bițal că uliu pleobis dat suisa, aris ganu hrelad, șemdgom amotanili sa canon de blu doneze da, sa canon de blu dat suisa, seti standarde, bisa aris efnișnolona, singa dat gunina bici, matrioris, adamenis upleobis dat suisa, ukes mi martulebit. Și sa vam isad, mi vesal me bit, efnișnolona, principe bis doneze, am sa canon de blu inițiativa, vetah me bit, mhar sucer da, colas mă uțode, mhar da ceris, când idim ad buba. Madlos, tengiș comitetul Sahelit tu arăvila, comitetul Sahelit, nu știu am înșurat. Salian măculet, uite, arșembili arăgudișno, marta, is Salian, tidi sabușaoro, melicia tara, justiții sa ministrul, sa ite tavrba, ministrba, colai vada mielva, vin sam canonar, atcoi unde sa varlume tom divanma, badunma tornikem, ert canon proiectii. Am de inovație, e tatăl meu, colegul Zalian, ișuiat să ne haui, iar o gură stese, dar rodisat se zgâr kilo bi, cu ce îndaur zbundit, rodisat, e kit hebo de la standard de BIS, vizgan la demoiret, Zalian, pe vreo 10 ore, ba, suha, că ne-am spus, am inovație, e tatăl meu, cine bit, dar suha, e da, e trebuie, da, colegul meu, zlogul, da, randalita, timușaul, se sahali inovație, e cine tat. Da, radcon, da, e starsmane bolivarom, carga timușaul, da, S-a magalit o gahteba, pe Europa, unde s-a sperat. Mete, ahnule, s-a galgavat zelept, da, ghidevertel, pe lumea sa, unde, da,
დაიხვეწება ეს კიდევ მეორე მოსმენისათვის, რა თქმა უნდა, ყველა საინტერესებულია მიიღებს ამაში მონაწილეობას. Da, ეს არის სამუშაო ვითარება, როდესაც ასე ხდება, როდესაც მთავრობა ღია და შეუძლია ითანამშრომლოს ყველასთან, ვინც დაინტერესებული, აგერ ოპოზიციური ფრაქციის, ოპოზიციური პოლიტიკური ჯგუფის შენიშვნებიც კი იყო გათვალისწინებული მათი მოსაზრებებით. Და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ასეთი ცარიელი დაბაზია ოპოზიციის მხარეს და ეს იმას მიანიშნებს, რომ ხანდახან ეფექტებისთვის უფრო გვინდა რაღაცების გაკეთება, ვიდრე სამუშაო ვითარებით საქართველოსთვის რაღაცა კიდევ უკეთესი საკანონმდებლო სივრცის შექმნა. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ტემპში, რა თქმა უნდა, იუსტიციის სამინისტრო. Მოგეთ კომიტეტები მორჩხო, არა ოპოზიციიდან თუ არის სურვილი გამოსვლის, დარიო ნაკაიძე სამწუ ტრიბუნიდან კი ბატონო. 15 თქვენ გაქვთ 15 წუთი. Колеги, შვიდ საათი აღარ ახლდებ 4 საათამდე გავაგრძელოთ ორი კანონი რჩება ჩვენ განსახილველი. 15 წუთი. Ელიგებით ყველას. Მინდა გითხრათ, რომ მართლაც მნიშვნელოვანი კანონია და ძალიან მნიშვნელოვანია ესეც, რომ ამ კანონში გათვალისწინებულია სახალხო დამცველის რეკომენდაციები და დარწმუნებულია, რომ ძალიან კითხვა დავსვი და უბრალოდ მინდა, რომ ეს უფრო გასაგებად ცოტა სხვა ინტერპრეტაციები მიეცა და უფრო გასაგები იყოს ჩემი დამოკიდებულება, რას გულისხმობ ამ კითხვაში, რას გულისხმობდი უფრო სწორად. Და შეფასებს მინდა გითხრათ, როცა პატიმილებს ხდები, თუმცა ბოლოს ბატონ თავმჯდომარე აღარ მაძლევს ამის უფლებას, ერთხელ ჰქონდა ეს შეთხოვებაც, მაგრამ როცა მაქვს ურთიერთობა, როცა აქვს მათ მოწერები ჩემთან, მათ პრეტენზია არასდროს არ ქონიათ. შეიძლება ეს სტეფანოს იმ დაწესებულებიდან, რომლიდანაც მე მომივიდა, თქვა წერილები სკვების პრობლემები, ზოგადად თუნდაც მარხვის პერიოდში, მხვილის ყოველ შემთხვევაში რელიგიურ ნაწილს და სპეციფიკას მარხვისას, და ეს ნიშანობრივია და კარგია და მისასალმებელია ეს მიდგომა. და სწორედ ის დამოკიდებულება, ის მდგომარეობა, რომელიც შემთხვევად მქონდა, ერთგვარი რომ მომართ ერთმა პატიმარის მან წაიკითხა საშიერ აღსრულების დაწესებულებაში, რომ შესაძლებელი იყო საადგომოდ შეეტანა შესული იყო საკვები ისეთ, რომელიც ანუ არ არის თქვა გათვალისწინებული ამ იმ მენიუ დაწესებულებას აქვს და გამონაკლისი ეშვება სადღესასწაულოდ, მაგრამ რა თქმა უნდა შეიძინა მსგავსი რეკომენდაციებით ეს საკვები და მიეტანა და მას ვარი უშლიმი იყო და შლიმი იყო და ეს დღეს მხოლოდ დღესასწაულთან დაკავშირებული იყო და ეს ქრისტიანულ დღესასწაულთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა ჩემი გარკვეული რეაქცია ჰქონდა ამას, მე დაუკავშირდი საშიშროების ცხელხაზზე დაურეკე და შესაბამისად ის განმიმარტეს და მითხრეს, რომ ამას ეს არის შიდა დადგენილება, რომლის საფუძველზეც ქრისტიანებს ქრისტიანებზე, მუსლიმებს მუსლიმურ დღესასწაულებზე, ეს ასეც მოხდა, იმიტომ რომ ფაქტი იყო მუსლიმურ დღესასწაულზე მუსლიმებმა შეძლეს, რა თქმა უნდა, ის იმ საკვების შეგზავნა, რომელიც დაშვებული იყო იმ დღესასწაულზე. ჩემთვის აქ პრობლემა რაშია? პრობლემას როცა დამოკიდებულება არის, რომ და კარგი ფიქრობ, ეს არ არის ნეგატიური ჩემთვის, რომ რაღაც დღესასწაულებზე, ეს არ არის ფიურ საკვებზე, რომელიც დღესასწაულს, ანუ დღესასწაულა, ანუ დღესა, ანუ თუნდაც რელიგიური რიტუალის შესრულებისთვის აუცილებელია. ასეთ საკვებში განსხვავებული საკვები, რომელიც ჩვენს მენიუში ამ დღესასწაულად გარკვეული რაღაც დამოკიდებულებები უნდა გამოხატონ ამ ადამიანს. ამ დროს ის ადამიანები, როცა არ აღიარებენ რომელიმე რელიგიას, პრაქტიკულად რჩებიან ამ საკვების მიღების გარეშე, როცა მათ თქვა მისი თანა საკნელს შემოაქვს რაღაც დღესასწაულის საკვები, მას არ აქვს შესაძლებლობა რაღაცით თქვა თუნდაც თავი თანა საკნელი შესაბამისად ასიამოვნოს თავისი ოჯახის მიერ მიწოდებული რაღაც საკვებიდან, ხო? არ ეს ქმის სწორედ დისკრიმინაციულ გარემოს. ანუ მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ არ იგრძალება, მე ვსაუბრობ იმაზე, თვითონ ამ ძალიან მარტივად გამოსწორება, თუნდაც გაერთიანებით იმის რაი მეტანა, ვისაც სურვილი აქვს, რომ შეიტანა ადრე ქრისტიანულ დღესასწაულზე
nebismier șeulia și iar dar am șem trebuie și picro paris gargo problemis gamonțovis roșo magal stateistur ateistes rana sakutar dresastauli aqt da am dresastaulis unda șeul romel dresastaulia da am dresastaul șesabamisat unda miuțet sașvaleba ro rat șeitanen es sakdebi kho anu ჩემი დამოკიდებულება არის თანასწორობის პრინციპი, როცა ერთ ადამიანს თუნდაც აქვს რაღაცის უფლება, მეორე ადამიანს რაღაცი მიზეზის გამო ეს არ უნდა შეეძლო. თანასწორობის მთავარი პრინციპი ჩემთვის. ამიტომ ჩემი დამოკიდებულება სწორედ ამ მიმართულებაში და წერილი სწორედ ამას ეხებოდა, თქვენი პასუხი იყო, რომ სწორედ რომ დღესასწაულებზე ვაკეთეთ, მაგრამ შემდეგ წერილზე არ იყო პასუხი, რა ხდება ამ შემთხვევაში სხვა. Așa rom, care e ortel mîndam, madlubă gîtrat, da mîndaro, am imartulebit garcaule, cuat gonisebebe, chai nișnot, da, anu es picrop, marti vi discriminațiul, așa vi tot iar vi tot cață discriminațiul, marti vi tot plul, da, upro uketesi, upro nateli sa hrise, sinu sa ucalas, din imadlub. Mădlobă, mulțumesc să credeți, Givi Mihanadze, domnule. Mulțumesc, colegi bun. Paton Tornike, ide vorbesc, mi-a iradat Hueni, ministrei, am tăiat gundis, mi-a Ma pati vistema pirul rikshi, im sakmianovic tangamom dinar romosat stroiceva, da im shedege bit romelic martva tualsa činoda nebadi aris čueni sazugadu ebisatus. Trevandeli tre arik ide verti dasturi imisa tu ra reformevi mim dinare obs, koje panaši da kong justicis sa ministroši. Sadam konkretul sakitrebze gadaol minda hazgasmit avunishno. Rom წარმოდგენილი პენიტენციური კოდექსის პროექტი ცალსახად ეს არის პროგრესული დოკუმენტი, რომელსაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქვს ძალიან ბევრი ინოვაცია შემოტანილი და ეს დოკუმენტი პასუხობს იმ მაღალ სტანდარტებს, რომელსაც ამკვიდრებს ევროპის საბჭო თავის კონკრეტულ რეკომენდაციებსა თუ რეზოლუციებში, მათ შორის ევროპის ციხის წესებში, რომელიც არის ერთ-ერთი ფუძემდებლური დოკუმენტი ევროპის საბჭოსი, ისევე როგორც წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის სტანდარტები დიდწილად არის ამ დოკუმენტში ასახული და გათვლილი. გამაძლევს ამ განცხადების გაკეთების საფუძველს. როდესაც გაეცნობი, არ შეიძლება არ აღნიშნო ის განსაკუთრებული დამოკიდებულება, რომელიც ადამიანის უფლებების მაღალი სტანდარტის დამკვიდრებაზე არის მიღებული. ეს შეიგრძნობა კოდექსის პროექტის ყველა ნაწილში და განსაკუთრებით იმ ნაწილში, რომელიც სწორედ რესოციალიზაციასთან დაკავშირებულ აქტივობებს ეხება. რესოციალიზაცია, ეს არის სასჯელის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი იმისთვის, რომ ჩვენ საზოგადოებაში დავაბრუნოთ ადამიანი, რომელმაც არამარტო სასჯელი მოიხადა, არამედ ის კანონმორჩილ ცხოვრებას დაუბრუნდეს და საზოგადოებაში რეინტეგრაცია მისთვის იყოს ბევრად უფრო მეტი, ის მომზადებული იყოს ამ ცხოვრებაში კანონმორჩილად დასაბრუნებლად. რა უწყობს ხელს რესოციალიზაციას? Ეს არის სხვადასხვა აქტივობა იმ საჭიროებებიდან, რომელიც ინდივიდუალურად მორგებული არის თვითოულ შეავარდებულზე და რა თქმა უნდა აქ აუცილებელ და უმთავრეს კომპონენტს წარმოადგენს, რაც შეიძლება მეტი და ხშირი კონტაქტის შესაძლებლობა გარე სამყაროსთან, რაც ყველაზე ტკივნეულ კომპონენტს წარმოადგენს ნებისმიერი თავისუფლება აღკვეთილი პირისთვის. Სწორედ ამიტომ, როდესაც საუბარი არის რესოციალიზაციის კუთხით ახალ და ნოვაციურ ნაბიჯებზე, არ შეიძლება არ აღინიშნოს ის გარემოებაც, რომ კოდექსი თავისი კუთხით აქცენტს აკეთებს არამხოლოდ მშავდებულებზე, არამედ პირველად ქართულ საკანონმდებლო სივრცეში არის პროექტში არის ასახული, რომ გაჩნდეს ბრალდებულისთვის ხანგრძლივი პაემნის შემოღების კომპონენტი. Ეს მინდა გითხრათ, რომ ა ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ცხრათვიანი ვადა, რომელიც განსაზღვრული არის მოქმედი კანონმდებლობის წინასწარი პატიმრობისთვის და ცხრათვის განმავლობაში არ ქონდეს თუნდაც ერთხელ ხანგრძლივი პაემნით სარგებლობის შესაძლებლობა,
Rătcma unda, tauis negativur gaulenas ahtens bralde bulepze. Da soret am concretul imartulebis helșe satrobat, sami nistrom, zalien novațiurat, da zalien absoluturat humanuri principe bidangamun dinare, miho es concretul ligadat svatileba, miho heda odimisarom, sagamudzie, bo mokmendebebe, șeleba dasrulebuli, arihozda, amizda miho heda od, es nabi, es visa salmebeli. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთხელ და სამუდამოდ ხდება ბრალდებულის და მსჯავრდებულისთვის საცხოვრებელ ფართთან დაკავშირებული საკითხების ერთ კატეგორიაში გადაყვანა და თუკი დღეს მოქმედი ნორმით არანაკლებ 3 კვადრატული მეტრისა არის ბრალდებულზე და არანაკლებ 4 კვადრატული მეტრისა მსჯავრდებულზე ფორმით გამოსწორდება, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დიდწილად ეს საკითხი დღესაც პრაქტიკულად ასე არის დარეგულირებული, თუმცა ამას სამართლებრივი რეგულაცია უფრო გაამტკიცებს, გაამყარებს და ეს მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია და მხარდასაჭერია. Ძალიან მნიშვნელოვანია ის კომპონენტი, რომელიც ჩემთვის განათლებაზე ორიენტირებული კომპონენტი. Თუკი დღეს უმაღლესი განათლების მიღების შესაძლებლობა აქვთ მხოლოდ და მხოლოდ იმ მსჯავრდებულებს, რომლებიც გათავისუფლებისა დაბალი რისკის თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში იმყოფებიან, არეალი ფართოვდება, რაც პირდაპირ მიუთითებს, რომ სახელმწიფოს როლი და მზაობა იმისთვის, რომ უფრო მეტ ადამიანს მისცეს მსჯავრდებულ შესაძლებლობა, რომ ჩაერთოს იმ პროცესებში, რომელიც მათ შემდგომ განათლებას, გათვითცნობიერებას, კონკრეტული მიმართულებებით ცოდნის გაღრმავების შესაძლებლობას მისცემს, დიდწილად ეს საკითხი უფრო ფართოვდება, როდესაც უკვე ასე ვთქვათ, ნახევრად ღია ტიპისა და დახურული ტიპის დაწესებულებების მსჯავრდებულებს მიეცემათ შესაძლებლობა ამ კანონის ამოქმედების შემდეგ, რომ მათაც უმაღლეს სასწავლებლებში ისწავლონ დისტანციურ რეჟიმში და შესაბამისად მიიღონ განათლება და მოემზადონ საზოგადოებაში დაბრუნებისთვის უკვე ახალ. Განსაკუთრებით მადლიერი ვარ დამატებითი ჩანაწერის პროფესიულ განათლებასთან მიმართებაში. Იქ მოქმედ კანონმდებლობაში ჩვენ ორი პუნქტისგან შემდგარი მუხლი გვაქვს, რომელიც რა თქმა უნდა პროფესიულ განათლებას ანიჭებს მნიშვნელობას, როგორც ბრალდებულებისთვის, ასევე მსჯავრდებულებისთვის, თუმცა არ ყოფილა კანონ რეგულირებული ის საკითხები, რომელიც ამ საკითხს უფრო დეტალურად მოჩი მესამე პუნქტი, რომელიც ამბობს, რომ ორი მინისტრის, ანუ განათლებისა და მეცნიერების და იუსტიციის მინისტრის ერთობლივი ბრძანება გამოიცემა, რომელიც პროფესიული განათლების კუთხით მსჯავრდებულთა და ბრალდებულთა ასე ვთქვათ მათთვის შესაბამისი უნარების მიცემას უზრუნველყოფს და ეს დეტალურად იქნება გაწერილი. რა თქმა უნდა, ეს ნორმატიული ბაზა ხელს შეუწყობს, რომ უფრო მეტი გაკეთდეს ამ მიმართულებით და გარკვეული უნარები, რომელიც ბაზრის კვლევასთან არის, ეს თუ არის იქნება მეტად შეძლებს ამ მიმართულებით კონკრეტული ასე ვთქვათ გამოწვევების გადაწყვეტას. ძალიან მნიშვნელოვანია ის საკითხები, რომელიც მთლიანობაში პაემნების რაოდენობის ზრდას ეხება და მე ეს თავიდანვე აღვნიშნე გამომდინარე იქიდან, რომ ამ ადამიანებისთვის ერთ-ერთ უმთავრეს რომ მეტი კომუნიკაციის შესაძლებლობა ჰქონდეთ ოჯახის წევრებთან და პითა იმ წრესთან, რომელიც კანონმდებლობით არის განსაზღვრული. Ეს გარემოება არა სხვადასხვა კვლევებით დადგენილია და საერთაშორისო სტანდარტებიც ამას მოუწოდებს, რომ მაქსიმალურად ხელს უწყობს რესოციალიზაციის პროცესს, როდესაც სახელმწიფო აძლევს შესაძლებლობას ადამიანებს, რომლებიც გარკვეული დანაშაულის ჩადენის გამო დროებით იზოლირებული არიან საზოგადოებისგან, რომ ბოლომდე არ მოხდეს მათი იზოლირება და მათ ჰქონდეთ ამგვარი კომუნიკაციის. Მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა წარმოდგენილი პროექტი მეორე მოსმენის კონტექსში დამატებით განხილვებს საჭიროებს და ამ კუთხით არის არაერთი კონკრეტული წინადადება, რომლითაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეიძლება დაბალანსებული და ერთობლივი პოზიციების შეჯერიან კარგ წინგადადგმულ და ასე ვთქვათ, მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ეს არის მართლაც პროგრესული დოკუმენტი, აი ამ პროგრესულ დოკუმენტს მისცემ შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო დაიხვეწოს და გარკვეულ მიმართულებებზე მეტი აქცენტირებები გაიხსნას.
pachete. Amitom am cutrit ce înguacus, momzadebuli, concretuli, inada de bebi, concretul norme ptan, mimarteba și romeli, am proiecti aris armut genili, romul cucue meore mosmenis, formaci, cuecneba, uprometi și sadle blubarom, detalurat ganui hilot, da șeuagerot poziție bi, rat picrobrom. Tuiton am codexis proiectis tuiz, dar atunci când am codexidan gamum dinare, șemdgomșii, congratul Isaac Mistuiz, iknebam nișnolovani, dar și sad leblobas mokcems, rom es argi idea, armovat ginotise, rom esot cu acegere buli poziții, saca unde blu organos, esot cu politicuri, heduita, da im sacirobe bita, im congratul i mizne bit romlitat, es proiect im taurobam, da congratul at justiții sami strom, armovat gina, es olaperi mihce ulihnas. Amitom, me ideuertal minda, tamu hato, მადლიერება და ამავდროულად სრული მხარდაჭერა იუსტიციის სამინისტროს მიმართ კონკრეტულ პროექტის წარმოდგენასთან მიმართებაში და ვთქვა რომ ჩვენი მხრიდან არის სრული მზაობა რომ ეს პროექტი განხილულ იქნეს მაქსიმალურად დეტალურად თქვენთან ერთად ჩვენ ვიმსჯელოთ კონკრეტულ საკითხებზე შევჯერდეთ კონკრეტულ პოზიციებზე და ეს კარგი იდეა მივიყვანოთ კარგ დასასრულამდე, რომელსაც ექნება უკეთესი გაგრძელება, იქიდან გამომდინარე, რომ კონკრეტული მიმართულებებით ჩვენ ვაუმჯობესებთ იმ სტანდარტებს, რომელიც ქართულ კანონმდებლობაში არსებობს და ჩვენ კიდე უფრო უახლოვებთ საქართველოს საკანონმდებლო სივრცეს იმ საერთაშორისო სტანდარტებს და ბევრწილად მინდა გითხრათ, რომ ამ პროექტში წარმოდგენილი არის რიგი ნორმები, რომლებიც იმ სტანდარტებზე უფრო მაღალ სტანდარტს აწესებს, ვიდრე ეს საერთაშორისო პრაქტიკაში არის დაწესებული. Ამიტომ ყოველ მხრივ ეს მისასალმებელი დოკუმენტი არდაჭერა გამოხატო ამასთან მიმართებაში. Მადლობა. Მადლობა, სხვა მსურველები არ არიან, დასკვნით სიტყვით უხსოთ ბატონ თანიკო. Mă mulțumesc rândeni metodul săgărtuit, upirul este dreptul unde mădloba, titlul parlamentis ceus, dacă te bulișe pe sebi să tuiș, cei răsăcuri lui a vădăsturept mzaubas rom, ucoe meure mosmenis istuiș, condes un cidro comunicația, imi să tuiș rata, iz recomandăție biromelit. Aris da fixere boli matchoris, ce să bem istas punepși, an taușat plenarul scomis regim și trecăt გაჟღერდა მაქსიმალურად როლია ჩვენ აქ ვერ გავექცევით იმ ფაქტორს რომ უნდა მოხდეს დაბალა კიდერთხელ ამბობ თითოეული უფლების რეალიზაციის ხარისხისა და სტანდარტისა მეორე მხრივ თავად პენტენციური დაწესებულების ნორმალურ რეჟიმში ფუნქციონირების გარანტიების შესაბამისი წესებისა რაც შეეხება ბატონ ტარიელი უბრალოდ არ იმყოფება დარბაში მე ამასობაში კიდევ ერთხელ გავარკვი ეს საკითხი ბატონ ტარიელი გულისხმობდა კონკრეტულ ასე ვთქვათ, შემთხვევას, ერთ ეპიზოდს, რაზეც იყო სადებუტატო კითხვა წარმოდგენილი და პასუხიც მიდასტურებენ, რომ ნამდვილად გაგზავნილია. Ეს იყო გარკვეული, ასე ვთქვათ, ეპიზოდი, კონკრეტული მცირე ხარვეზი, რომელიც ასევე კიდევ ერთხელ დამიდასტურეს, რომ იქნა აღმოფხვრილი ძალიან ოპერატიულად და საომბავლოდაც კიდევ ერთხელ ჩვენ გადავხედეთ, ასე ვთქვათ, შესაბამის კანონქვემდებარე აქტებს იმისათვის, რათა მაქსიმალურად იყოს დაზღვეული ნებისმიერი შესაძლო, ასე ვთქვათ, გაუგებრობა და მის ინტერპრეტაცია მათ შორის კონკრეტულ დღესასწაულებზე ამანათების შეგზანვასთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ რომ კიდევ უფრო მეტი მოქნილობა არსებობს, იმიტომ რომ ამას არ სჭირდება რამდენიმე ეტაპიანი შედარებით რთული საკანონმდებლო პროცესი. Ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ეს საკითხი ძალიან მარტივად დარეგულირებადია. Კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ და უკვე მეორე მოსმენის ეტაპისთვის ვიტოვებთ იმედს ძალიან საინტერესო თანამშრომლობისა. Მადლობა ბატონო თავმჯდომარე. Მადლობა, საკითხი განხილულია. Შემდეგი ორი პროექტი დაგვჭა კოლეგებო, ერთი არის აგვეწარმოშობის დასახელებისა და გეოგრაფიული აღნიშნების შესახებ პაკეტი და შემდეგ რეგლამენტი. Ამით დავასრულებ დღეს კეჭისხმებ უკვე ხვალ იქნება. 92-ე საკითხი დღის წესრიგი საქმის აგვეწარმოშობის დასახელებისა და აღნიშნების შესახებ კანონში ცვლილება პირველ მოსმენად მოხსენებელი ქალბატონ ნინო ცილოსანი.
მოგესალმებით კოლეგებო, პირველი მოსმენი წარმოგიდგენთ ადგილწარმოშობის დასახელების და გეოგრაფიული აღნიშნების სისტემის განვითარების და მის ევროკავშირის სტანდარტებთან ჰარმონიზაცია. აღნიშნული კანონის პროექტმა უნდა ჩაანაცვლოს 1999 წლის მდგომარეობით საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული საქართველოს ადგილწარმოშობისა და გეოგრაფიული აღნიშნვის შესახებ საქართველოს კანონი, რომელიც არ შეესაბამება იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც დღეს ბაზარზე და ზოგადად სოფლიოში და რა თქმა უნდა ვერ იცავს, ვერ აღმოაჩენს და ვერ იცავს სათანადოდ გეოგრაფიული აღნიშნვის ქვეშ, ასე ვთქვათ, სასურველ წესით მოსაქცევ პროდუქტებს. გეოგრაფიული აღნიშნვის სისტემა აღიარებულია როგორც ეფექტური ინსტრუმენტი, როგორც სოფლის მეურნეობის, ასევე სხვა მიმართულებით მაღალი ხარისხის და რიანი საქონლის წარმოების, მისი საექსპორტო პოტენციალის გაზრდისა და რეგიონების განვითარებისთვის. საქართველოსთვის აღნიშნული სისტემის გაძლიერება ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება არის, რადგან გამომდინარე ჩვენი მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, ბუნებრივი თუ კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, მდიდარი ისტორიული ტრადიციული მოცემულობიდან გამომდინარე, საქართველოში საინტერესო პროდუქტი, განსაკუთრებით აგრო მიმართულებით, რომელიც თანამედროვე სტანდარტებით უნდა იყოს გეოგრაფიული აღნიშნების სისტემაში მოქცეული, რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ აღმოჩენილი იყოს პროდუქტები, რომელიც უნიკალურ ადგილას, უნიკალური წარმოების წესით, იმ ბუნებრივ კლიმატური მოცემულობიდან გამომდინარე ყალიბდება, რომელიც ასევე საუკუნეების მანძილზე მუშავდებოდა როგორც ინტელექტუალური შრომის პროდუქტი, ისეთი როგორიც არის მაგალითად ხვანჭკარა იქნება ეს თუ სხვა, რომელიც გეოგრაფიული აღნიშნით არის დაცული, თუშური გუდა, ბორჯომი და ყველა სხვა ის ცნობილი თქვენთვის და ჩვენთვის ცნობილი პროდუქცია სოფლის მეურნეობის მიმართულებით, რომელიც საჭიროებს აღიარებას და შემდეგ და საერთაშორისო მასშტაბით დაცვას და რა თქმა ის მოცემულობა, რომ აღნიშნული გეოგრაფიული აღნიშნები გვაძლევს საუკეთესო საშუალებას, რომ ქართული უნიკალური პროდუქტები იყოს აღიარებული ამ სისტემით და მისი პოპულარიზაცია მოხდეს უკვე მისი უნიკალურობიდან გამომდინარე, ერთის მხრივ რა თქმა უნდა საშუალებას აძლევს სოფლა ცხოვრები, რეგიონში ცხოვრები ადამიანების შრომას და ინტელექტუალურ ასე ვთქვათ პროდუქტს, რომ უფრო მაღალი ღირებულება ქონს, აძლევს საშუალებას, რომ ის დაიცვას როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე დაიცვას საერთაშორისო მასშტაბით, იმიტომ რომ საქართველო ვაიპოს წევრი არის, რომელიც წარმოადგენს გეოგრაფიული აღნიშნების საერთაშორისო სისტემას, რომელთან დაკავშირებითაც დღეს სწორედ დაიწყო საერთაშორისო სიმპოზიუმი და აერთიანებს 60 ქვეყანას. საქართველოში ზუსტად დღეს და მიმდინარე დღეები იმართება ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება, სადაც კიდევ ერთხელ იმსჯელებენ ქვეყნების და მათ შორის საქართველოს უნიკალურ ტრადიციულობას გეოგრაფიული აღნიშნვის ქვეშ მყოფი პროდუქტების მიმართულებით. წარმოდგენილი კანონის პროექტი, ხო, ინფორმაციის სახით უნდა მოგვეწოდოთ, რომ საქართველოში წარმოებული საქონლის 64 რეგისტრირებული არის, აქედან 38 როგორც ქართული ადგილწარმოშობის დასახელება, ხოლო 26 გეოგრაფიული აღნიშნით. გეოგრაფიული კანონის პროექტი წარმოადგენს ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების მნიშვნელოვან საკითხს. ჩვენი პროექტის მიზანი არის საუკეთესო ევროპული სისტემის პრინციპები დაინერგოს და შესაბამისად აღსრულდეს, ამიტომ მოცემულ კანონის პროექტში დაწყებული ამ გეოგრაფიული აღნიშნვის და ასე ვთქვათ დაინიცირებიდან გაგრძელებული სპეციფიკაციების შედგენით, შემდეგ კომისიური ხასიათით, კომისიური სახით ამ სტატუსის მინიჭების, შემდეგ მონიტორინგის და არის სათანადო დარეგულირებული და აღწერილი. ასევე კანონპროექტის თანახმად ადგილწარმოშობის დასახელების და გეოგრაფიული აღნიშნვის დაცვა ხორციელდება საპატენტში რეგისტრაციის საერთაშორისო შეთანხმების საფუძველზე ან აღიარების გზით. მოქმედების ვადა განისაზღვრება და ამოქმედება განხორციელდება ეტაპობრივად. კერძოდ, კანონის გამოქვეყნებისთანავე ამოქმედება გარდამავალი დებულებები, ხოლო მას შემდეგ, რაც შესაბამისი ორგანოების მიერ მიღებული იქნება გარდამავალ დებულებებში მითითებული კანონქვემდებარე აქტები, ამოქმედება კანონის გამოქვეყნებიდან ერთი წლის ვადაში, თუმცა ამავდროულად გარდამავალ დებულებებში 2011 წლამდე იმ უკვე დარეგისტრირებულ გეოგრაფიული აღნიშნვის ან სარეგისტრაციო შეტანილ განაცხადებს
actual de buleba, rom, ხალის სისტემის მიხედვით გადაარეგისტრირონ, და სწორედ აქ მივადგეთ საკითხს, რომელიც საფინანსო კომიტეტის მხრიდან იქნა დასმული, რომ გადარეგისტრირება, ანუ ხელახალი რეგისტრაცია ახალი სტანდარტების მიხედვით, რომელიც თავდაპირველ პროექტში ჩადებული იყო, რომ თავად რეგისტრაციის, ასე ვთქვათ, მომთხოვნის მხრიდან უნდა განხორციელებული იყო ეს ხარჯები, ჩვენს სასესიო წარმოდგენილ დოკუმენტში მოცემული არის, რომ სახელმწიფო აიღებს აღნიშნულ ხარჯებს და ასევე ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი, რომელიც ჩვენს პროექტში არის, ეს არის დელეგირების, უფლების დელეგირების შესაძლებლობა, საკპატენცო აქვს შესაძლებლობა, რომ გეოგრაფიული აღნიშნვით და ადგილწარმოშობით დაცული პროდუქტის წარმოებლების მონიტორინგი, არამედ დელეგირება გამოახდინოს შესაბამის ორგანოებზე და შესაბამის ორგანიზაციებზე, რომელსაც ის შემდეგ უკვე კანონქვემდებარე აქტებით დაიდენტიფიცირებს. სახელმწიფოს აქვს ასევე შესაძლებლობა, რომ მონიტორინგი ჩაუტაროს იმ ორგანიზაციებს, რომელსაც მოხდა აღნიშნული უფლების დელეგირება და ზუსტად ამ აუდიტის თანხები, რომელიც თავდაპირველ წარმოდგენილ ვერსიაში აუდიტის ხარჯი უნდა ყოფილიყო თავად ამ დელეგირებულ სუბიექტის მიერ ანაზღაურებადი, ჩვენს უკვე სასესიო წარმოდგენილ სრული არის და ასევე სახელმწიფოს მხრიდან იქნება აღნიშნული ანაზღაურებული. თქვენთან წარმოდგენილ დოკუმენტში ასევე განხილვების დროს, რომელიც როგორც საკომიტეტო, ასევე გასვლითი შეხვედრების დროს განხორციელდა, ჩვენ უყავით კახეთში ამ კანონის პროექტის წარდგენისთვის, მოებლებს, ასოციაციებს, ვინც უშუალოდ ვისაც უკავშირდება ეს ინიციატივა, ამიტომ მათთან და მათი მხრიდან გამოხატული გარკვეული საკითხების მიხედვით არის დაკორექტირებული პროექტი, რომელიც არ წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ძირეულ ცვლილებებს, თუმცა აქვე მინდოდა მომეხსენებინა, რომ მცირედი სახეცვლილება განიცადა კანონის პროექტმა. Შედის ასევე მეორე კანონის პროექტი, რომელიც ეხება სასაქონლო ნიშნების შესახებ. ჯერ პირველი გავიაროთ და შემდეგ პაკეტის მეორე გადავალთ. ამ საკითხთან დაკავშირებით კითხვები არ არის, თანამშრომლის სარჩულს გამოსვლა ამ პაკეტში შემოვალი მეორე პროექტი სასაქონლო ნიშნების შესახებ კანონში ცვლილების თაობას. Paketis მეორე კანონის პროექტი გულისხმობს მხოლოდ და მხოლოდ ტექნიკურ ცვლილებას გამომდინარე ძირითადი კანონიდან, სასაქონლო ნიშნების შესახებ კანონში შევიდა შესაბამისი ცვლილებები. Მადლობთ, კითხვები არ არის, თანაუსენებელს არ სურს გამოსვლა, კომიტეტებს არ სურთ, ოპოზიციას უმრავლესობას არ სურს, დასკვნით სიტყვა თუ სურთ? Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი კოლეგების მხარდაჭერა იქნება აღნიშნულ კანონ პროექტს, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ უკვე მნიშვნელოვანი არის თავად საკანონმდებლობის სათანადო მუშაობა და რაც მთავარია, რა თქმა უნდა, სოფლად ცხოვრები, რეგიონებში ცხოვრები ადამიანების ინიციატივა იმასთან დაკავშირებით, რომ რაც შეიძლება მეტი უნიკალური აგროსასურსათო პროდუქტი იქნეს აღმოჩენილი და დაცული გეოგრაფიული აღნიშნების სისტემის ქვეშ. Მადლობა, კოლეგებო. Მადლობა, საკითხი განხილვა. Შემდეგი და ბოლო საკითხი დღეს არის პარლამენტის რეგლამენტის პროექტი საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილების შეტანის შესახებ, რომელიც ბატონი ირაკლი ხადაგიშვილი. ბატონო თავმჯდომარე, კოლეგებო, მეორე მოსმენით ეს რეგლამენტში ცვლილებების შეცატან პროექტს კომიტეტის ხმობაზე იქნა პირველი მოსმენი, შემდეგ განხილვისათვის გარკვეული შენიშვნები კომიტეტის ხმობაზე იქნა გამოთქმული, გაზიარებული და შეგვიძლია პუნქტობრივად გავყვეთ. დიახ. მუში თუ არის ცვლილება პირველ მოსმენსთან შედარებით? ცვლილება არ არის. კითხვები არ არის ცვლილება? კითხვები არ არის. მესამე პუნქტი არ არის ცვლილება? კითხვები არ არის. მეოთხე პუნქტი არ არის ცვლილება? ბატონ თენგის შარმანაშვილი. მუხლის კი ბატონო, კარგით. მესამე იყო, მე-11 მოხსეხებოდა, ეხლა მეოთხე, მე-12 მუხლის. მესამე არ არის ცვლილება? მეხუთე პუნქტი მე-16 მუხლი არ არის ცვლილება? მეექვსე პუნქტი პროექტის კანონის მე-18 მუხლი. აქ დაემატა მე-18 მუხლის ბ-ქვე პუნქტში
ბრძანებით განსაზღვრას სტომათა დარბაში დაემატა პარლამენტის წევრთა და სხვა დამსწრებთათვის სპეციალური ადგილების განაწილების წესს. ბატონო, პროექტის მომხლე. არ არის სულელება? კითხები არ არის, პროექტის მეორე მომხლე, კანონის 23 მომხლე. არ არის სულელება? კითხები არ არის, პროექტის მე-9 პუნქტი, კანონის 24 მომხლე. არ არის სულელება? კითხები არის, პროექტის მე-10 პუნქტი, კანონის 26. არ არის სულელება? კითხები არ არის, პროექტის მე-11 პუნქტი, კანონის 22 მომხლე. არ არის სულელება? კითხები არის, პროექტის მე-12 პუნქტი, კანონის 21 მომხლე. არ არის სულელება? კითხები არ არის, პროექტის მე-13 პუნქტი, კანონის 22 მომხლე. არ არის სულელება? კითხები არის, პროექტის მე-14 პუნქტი, კანონის 24 მომხლე. ბატონო. ბატონო ირაკლი, გთავაზობთ რომ ამ მუხლის მე-15 პუნქტი შემდეგი რედაქციით ჩამოყალიბდეს პარლამენტის მორიგის სესიის პლენარული სხუნის დღეებში, როდესაც საკომიტეტო განხილვა გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც მიღებულია კანონპროექტის დაჩქარებული ან გამარტივებული წესით განხილვის შესახებ გადაწყვეტილება, აგრეთვე სახელმწიფო ბიუჯეტის კანონის პროექტისა და სახელმწიფო ბიუჯეტის კანონში ცვლილებების შეტანის შესახებ კანონის პროექტის განხილვის შემთხვევებისა. თუ დაეთანხმებით ასეთი ანუ ეს თქვენ გულისხმობთ რომ ორშაბათ სასესიო კვირაში ორშაბათ დღესაც როცა არის ასე ვთქვათ დაჩქარებული წესით და გამარტივებული წესით რომ სხდომის ჩატარების ისევ დაბრუნდეს გამოწეული იქიდან რომ ასე ვთქვათ შეიძლება ამან გამოიწვიოს ამ პუნქტის არ გათვალისწინება კომიტეტების გარკვეული მუშაობის კი ბატონო. კარგი ვიზია რომ მაშინ შეიძლება ეს პუნქტი საერთოდ იყოს ამოღებული პროექტის ეს დქვე პუნქტი მე-15 პუნქტსა შეეხება და დარჩება არსებული რედაქცია სხვა თუ ასწდება. დიახ, დავწოვოთ არსებული რედაქცია. მაგრამ აქ უნდა ერთი კვირაში კი არა დღეებში. ანუ პარლამენტის მოგვიანი სესიის პლენარული სხდომების დღეებში და არა კვირაში. კი ბატონო, დანარჩენი უცვლელად. კარგი, მე-15 პუნქტი, კანონის 26 მომხრე. არ არის სულელება? კითხები არ არის თუ ბატონო თენგის თქვენ კითხვა გაქვთ თუ მოხსენით მაშინ ლევა კიდე. კი ბატონო. კიდე თქვენ სულელება? კითხვებიც არ არის. კანონ პროექტის მე-16 პუნქტი, კანონის 27 მომხრე. არ არის სულელება? კითხები არ არის. პროექტის მე-17 პუნქტი, კანონის 42 მომხრე. არ არის სულელება? კითხვებიც არ არის. პროექტის მე-18 პუნქტი, რეგლამენტის 44 მომხრე. არ არის სულელება? კითხვები არ არის. პროექტის მე-19 პუნქტი, რეგლამენტის 27 მომხრე. არ არის სულელება? კითხვები არ არის. პროექტის მე-20 პუნქტი, რეგლამენტის 49 მომხრე. არ არის სულელება? კითხვები არ არის. პროექტის 20 პუნქტი, რეგლამენტის 51 მომხრე. არ არის სულელება? ხომ არ არის პროექტის 22 პუნქტი რეგლამენტის 52 მომხრე. არ არის სულელება? ხომ არ არის პროექტის 23 პუნქტი რეგლამენტის 55 მომხრე. არ არის სულელება? თამარ კოძაია. ბატონო ირაკლი, 55 მუხლის მეორე პუნქტით განთვალისწინებული იყო, რომ ინტერფრაქციული ჯგუფს საკუთარი მოსაზრებებით და წინადადებებით უფლება ჰქონდა მიემართა როგორც პარლამენტის თავმჯდომარისთვის, ასევე პარლამენტის ბიუროსთვის და ახლა ვიღებთ ბიუროს და რატომ ვიღებთ ამ ბიუროს თუ შეიძლება რომ დიახ, ქალაქო თამარა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვქონდა გარკვეული საუბარი კომიტეტზეც. ნახრაში არის საქმე, ანუ ინტერფრაქციული ჯგუფი იქნება გარკვეული ასე ვთქვათ ფრაქციებს შორის კონსულტაციების ჩასაკვეულ საკითხებში შესათანხმებლად. საკითხების წრე შეიძლება იყოს მრავალფეროვანი. ამასთან დაკავშირებით ბრძანებას, ასე ვთქვათ, შექმნასთან დაკავშირებით გამოსცემს პარლამენტის თავმჯდომარე და ინტერფრაქციული ჯგუფის მუშაობის შედეგები, რა შედეგებიც იქნება ამ მუშაობის პერიოდში, რა საკითხებიც იქნება, ხდება ამის თავმჯდომარესთან ვთქვათ მიტანა ან შეძლება, მაგრამ როდესაც უკვე ინტერფრაქციული ჯგუფი მოდი ასე ვთქვათ, თავისი მუშაობის შედეგს დადებს
რომელსაც შეიძლება ქონდეს, რა ვიცი, ან კანონ პროექტის სახე, ან შეიძლება ქონდეს რეზოლუციის სახე, ან პარლამენტის დადგენილების პროექტის სახე, აი ასე ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის შეიძლება მიზანი ქონდეს ინტერპრაქციულ ჯგუფის მუშაობას, უკვე როდესაც ეს პროდუქტი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მზად იქნება, ის ხდება მერე უკვე პარლამენტის ბიუროს საკითხი, რომელმაც უნდა განაწესოს ეს ბიურო თუ პარლამენტის, ასე ვთქვათ, სხვა საპარლამენტო მოქმედებებისთვის განაწილოს მერე ეს საქმე. პლენარულ სხდომაზე გამოსატანად კომიტეტს უნდა დაეწეროს, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ერთობით ის ფაზა, როდესაც ინტერფრაქციული ჯგუფი მუშაობს რაღაც საკითხზე, როცა საკითხი შემუშავებული იქნება, ის საკითხი მერე ხდება ბიუროს და ბიუროს გადაწყვეტილებით, ბიურო ორგანიზაციულ საკითხებს აგვარებს ამ შემთხვევაში, გადაეცემა შესაბამის საპარლამენტო, ასე ვთქვათ, შემდგომი პროცედურებისათვის შესაბამის საპარლამენტო, ასე ვთქვათ, ამ მოსაზრებით ვამბობ ჩვენ. დაუზუსტება თამარ კორძო. გასაგებია, მადლობა, აბსოლუტურად ლოგიკურია ერთი შეხედვით, რაც ამბობთ, მაგრამ ინტერფრაქციული ჯგუფი იქნება, რა თქმა უნდა, რაღაც საკითხებს ჯერებლად და ეს არ არის ჯგუფი, რომელიც რაღაც საბოლოოდ რაღაცას ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბება, ხო, რაღაც კომპრომისის მიღება. თუმცა რეგლამენტი არ ითვალისწინებს ჯგუფის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესს და ასე შემდეგ, არაფერი არ არის გათვალისწინებული. თქო, წარმოიდგინეთ, რომ ჯგუფი შეთანხმდა და პარლამენტის თავმჯდომარეს და მიდის, მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარეს არ მოსწონს ეს საკითხი. აი ტი რა ხდება, რატო არ შეიძლება მაშინ ბიუროზე გავიდეს, ეს თორე არ მაქვს გათვლის ნათქვამი, ის თავად ცუდია, უბრალოდ კანონს ხო იმით უწერთ, რომ ყველა რისკები წინასწარ გავთვალოთ. ბატონო, ნახეთ რა არის ხალხი თამარ. ამ შემთხვევაში ინტერფრაქციული ჯგუფი რაღაცაზე ან თანხდება, ან ვერ თანხდება. ან ინტერფრაქციული ჯგუფის რაღაცა ნაწილი თანხდება რაღაცაზე, რაღაცაზე ვერ თანხდება. ეს ჯგუფი შეიძლება დაიშალოს, ამ ეს ჯგუფი მოკლედ დარჩეს სამის მაგივრად პირობითად ორი ფრაქციის შემადგენლობით და მათ მიიღო მიზანი, მათ მიაღწიონ რა მიზნის მიღწევა უნდა. ხოლო და ამის შემდეგ მოხდება ეს, ასე ვთქვათ, უკვე პარლამენტში როგორ განაწილდეს და რა გათნამუშევარს ბიუროზე გასატანის საკითხი. ბიურო მაინც თავისი შინაარსით, ეს არ არის პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების ადგილი. ბიურო არის, რომელიც ორგანიზაციულად აწესრიგებს პარლამენტის მუშაობას რეგლამენტიდან გამომდინარე. ამ შემთხვევაში ინტერფრაქციული ჯგუფი ზედმეტადაც ვერ იქნება რეგლამენტირებული, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკოსებს შორის შეთანხმების ან არ შეთანხმების, ასე ვთქვათ, მინდორი. აქედან გამომდინარე ვსაუბრობთ, რომ ინტერფრაქციულ ჯგუფს უნდა ეს მეტი თავისუფლება, მეტი მოქნილობა, რომ მათ, ასე ვთქვათ, მეტი საშუალება ჰქონდეთ მიაღწიონ რაღაც გარკვეულ საკითხებს და სასურველია კომპრომისი. მადლობთ. მადლობთ. შემდეგი 20 პროექტის 24 პუნქტი რეგლამენტის 56-ე მუხლი. არ არის სულელება. თამარ კორძოი. ბატონო, ჩვენ ამ მუხთან დაკავშირებით ვისაუბრეთ კომიტეტზე, მაგრამ მაინც ხომ არ ვიფიქრეთ იმ შემოთავაზებაზე, რომ რაღაცნაირად ოპოზიციის მხარესაც ჰქონდეს. კიდევ ვამბობ იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობის ლიდერი არ არის თანამდებობის პირი, არ ვფიქრობ, რომ ის შრომა, რაც მას უწევს, არ არის შრომა და რაღაცნაირად ალბათ იმსახურებს ყურადღებას, მაგრამ რატომ არ შეიძლება იგივე იყოს ოპოზიციასთან მიმართებაში, რომ რაღაცნაირად არ იყოს, ასე ვთქვათ, სიმძლავრე, მთლიანად გაძლიერებული სახელმწიფო. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ტვირთი რა არის ძალიან კარგად მესმის, ამაზეც ვისაუბრეთ ყველაფერი, უმრავლესობის პასუხისგებლობაც მესმის. მაგრამ ძალიან ხშირად არის ის, რომ უმრავლესობას ლაპარაკობს საპარლამენტო, რომ აი ოპოზიციამ მოილაპარაკოს, გააკეთოს. ხო შეიძლება ოპოზიციასაც ყავდეს ერთი ტექნიკური ადამიანი, ზუსტად ესეთივე ტექნიკური ადამიანი, რომელიც ამ ტექნიკურ საკითხებს მოლაპარაკების, შეხვედრის, შეთანხმების რაღაცებს როცა აგვარებს, მასაც ჰქონდეს, თქვათ, ამ ტიპის აზღაურება, შესაძლებლობა არსებობდეს ოპოზიციისთვისაც მსგავსი, იმიტომ რომ
arăt germogis. Pe urmă, zeu, postez pasul Hizgebel. Dacă arată unul parlamentului, îți vor tăia rața ze vor pasul Hizgebel. Da, amito, mai rada să arăt sotarul balansii copilului, odă dațul, umbraulul, pasul parlamentului, umbraulul, subasa de opoziție, șorise. Resurse vizuale s-a zrisit, mușau vis, resurse vizuale s-a zrisit. Hoarkim șeliat, am să ai tanda ca și revit. Ici traris rom, aravarci în aundegiro, ramenairat opoziția, asta tocmai arihos, utanabrum, gomareovaș, magra. Dacă trași asta, am și întrebași. Umbraul este obas, rogor studenții tona țahnișnest, axtau și se vlobiti datorită. Arih neba, parlament și umbraul este obas, es șendgom, asta tocmai telric, constituțiur, nabigev, sicios, parlamentul este da, heli suplebis, da, taurobis, sovrebaș. Acum am găsit din are umbraule subas. Es concretuli sfârșitul ara periară după mașturi. Scanone bismire vastan dacă am șirevit. Verset organul când suvermire. Tu umbraule suba ara se vops. Opoziția analogiuri tipis. Acest fapt. Care gama ertiane beli. Care gama ertiane viars politicuri. Roitcuian xazi argațnia. Opoziția șeleva iqos mraval perovani. Გაერთიანდეს რაღაცა საკითხის გარშემო, თქვა ყველა ერთის წინა უმრავლესობის წინააღმდეგ, ან აბსოლუტურად დაქსაქსულები იყვნენ კონკრეტული, თქვა საკითხების და დღის წესრიგის გამო ერთმანეთშიც. Აქედან გამომდინარე ხერხდება, თქვა ამ ანალოგია, იმიტომაც რომ შეიძლება ორმა ფრაქციამ პირობითად ვამბობ, ეხლა მოდელირებთ თან ეს შევა მომავალი მოწვევის პარლამენტისათვის. Შეკრას თქვა გარკვეული ასე თქვა ალიანსი და დაირქვას თქვა უმცირესობა. Დანარჩენი ორი ფრაქცია იტყვის რომ პირობითად ვამბობ რომელიც ოპოზიციაში არიან ჩვენ რა დავაშავეთ. Მაშინ უმცირესობა ნომერი ორი ვიქნებით ჩვენსო. Აქე მომდინარე ვერ დგება ეს დგენელი, თორე თვითონ რეგლამენტი ითვალისწინებს რომ თქვა თუ პარლამენტის თავმჯდომარეს ყავს მოადგილები უმრავლესობიდან ორი, ორი უნდა ყავდეს ოპოზიციის მხრიდან, რომ რაღაც გარკვეული ბალანსი იყოს. კომიტის თავმჯდომარესაც უნდა ყავდეს ერთი უმრავლესობის, ერთი უნდა ყავდეს ოპოზიცია. Ანუ სადაც გაზომვადია, იქ ეს კონსენსუსი მაქსიმალურად დაცულია, მათ შორის სხვადასხვა საბჭოებში შემადგენლობა, კომიტეტებში შემადგენლობა, მაგრამ ვერ ვზომავ. Aia am balans, titon opoziția și verua halibert, da, cam un dinare achetan, tore, damigere, tanhis, economia sac, n-au de la taroi țevit. Mă am un sos model rebas roche, te toată de la climit, te rog, canonii, te rog, aici arus, carcoli, model rebas, care și te umesc, au câte psire model rebas. Ai magalitate, dar rudesc conde, tormet puncte, angegmaze, mușa, obis procese. Da, nazilii opoziția, tandem șrulul, da, nazilii ar tandem șrulul. Ai copilul cu ertia de mine, romel să am sakit zeai, repta opoziția și mola para că bisa șoale, vas și să zlo da de bitișe de copilul, cu demtele opoziția și emosul o samușa o proces. Și am tom, ratu arvazilot, opoziția vas cam uic în epstoare, ai scos sakit heba gram, ratu arvazilot și să zle blubas, roase pirame arse bobdes, mistuis, da, este atât. Și să zluiesc, marca pozitivă, a adgis, sunt clienobă și s-a parlamentul s-a clienobă. Mera, tu m-ați îngeră, ro, aia este o copilă, o da, romilim, ar fi crobră opoziția și are rea, da, mi-a nebibolus, da, bolus, opoziția și ori copilul parlamentului stau și doamna rea, ho, ar fi crobră, are knebă, da, resurse, ro, aia, o pasul fiscală, da, e o mola, pare că e bisoare, zici, ne gamom din are pasul fiscală, mi-a spus, da, și să zluiesc. Depolarizația este așa, că te ședeți cu unde. Ai, e smok, e dolu, băi, dai, se treaba să fie, șelibă, mă mol și ții jos. Maglobă. Nu, ce mi hipoteturi varianti, schide o prohipoteturi varianti, da. A când am gândit din are, Orișan Hova și am etapze, roit, pian, vedache, tahme, vita, momaval, parlament și vin, zic nevian, deputate, îi sunt tu dai na havin, am isa ce roibas, reglamente, aviera, rizda, შეიძლება იქ ეს მეორე რომ იხცევადი იყოს. Სამწუხაროდ ამ ეტაპზე ვერ დაგეთანხმები. Მადლობა. პროექტის 25 პუნქტი რეგლამენტის 62 მუხლი. Არ არის სულელება. Კითხულიც არ არის. პროექტის 26 პუნქტი რეგლამენტის 63 მუხლი. Არ არის სულელება. Თამარ კოზაია.
Anu, am muhtan de ca ușire bit, ce-am condus sau bărdat, cu trebuie picrep tot anul, ar șețuale, tak. Romel se vei obne bit, sau? Ei, sari, samu zda mesame, mesame se punct se vei obne bit, anu, sagamu ze obsk, anu de blobita, reglamentit cu izeri adresa, tu concert marto reglament. Ca van tamar, da, se tak rașe să ne. Ac sagamu ze vei comisia ze arari sau bari, ze vei comisia ze tamž domare ze arari. Tamž domare chemzua, asa tak, chemzua nelops, reglament. Ეთ მინიჭებული, იმიტომ მხოლოდ ამ მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობაში რეგლამენტი არის ის კანონი, რომელიც საგამოძიებო კომისიის თავმჯდომარეს ამ უფლება მოსილებას. სხვა ერთი თვითონ საგამოძიებო კომისია, რა თქმა უნდა, ის უფრო ფართო დისკრეციით სარგებლობს და იქ არის ეს ასახული შესაბამისად. აქ ლაპარაკია თავმჯდომარე, ანუ როგორი ამ უფლება მოსილებას იძენს რეგლამენტიდან გამომდინარე. Aia maziari ro, kidev ertkhel davazustot. Shemdegi 27 punkti mukhli. Kitkhvebi aris proektis 22 punkti, reglamentis 62 mukhli. Ar aris svileba? Kitkhvebi aris proektis 29 punkti, reglamentis 72 mukhli. Ar aris svileba? Კითხები არ არის პროექტის 29 პუნქტი რეგლამენტის 73 მუხლი. არ არის ცვლილება. Კითხები არ არის პროექტის 31 პუნქტი რეგლამენტის 91 მუხლი. ბატონ თავმჯდომარე, აქ კომიტეტზე დაისვა საკითხი, აქ საკითხი ეხება ეს მუხლი, რომ სესიის პლენარული სესიის ხდომის დღეებში სათათბირო ორგანოების ხდომების გამართვა უშებელია. Garda imprisa, rodesa sprenalus cloma arimarteba, agnișnul șezgudo arceldeba, hazinata sapcio stomis gamartișent hoaș. Am hazinata sapcio stoma, gamartua daușobelia, parlamentul sprenalus cloma milionerulis. Am sapcio stomebi, aris sa parlament sa sesio trebi, a daușobelia, holot hazinata sapcio. Ogont imșent hoaș, rodesa titon sesie armim din areos. Ეს ბიუროს უფლებამოსილება ამოღებულია და რატომ ვიღებთ მაინც და მაინც? Პარლამენტი გახსნილად ცხადდება პარლამენტის პლენარულ სხდომაზე. Ამაზე მეუბნებით? Ара, сесия შეიძლება ბიუროм შეიმუშაოს დღეს რიგი, მაგრამ сесиას ბიურო არ ხსნის. Сесия იხსნება სხდომათა დარბაზში. Дома. Чакетра არის ის სორკორზე ეს ჩვენ. Ამაზე არის საუბარი, დაგეგმაზე რიგ გარეშე сесия იგეგმება, არა იხსნება. Nu, 82 ore, mi-e 8 puncte, iar tu ce ai făcut? A? A, meca mete puse mi-e un eut. Sesia rigare și formează o cel deba, am reglamentul, parlamentul rigare și sesia de asta. Rigare și scudomaze, cel deba, am reglamentul, 82 muclis, mi-e ore, mi-e 8 puncte, mi-e 8 Diahta, ra, și arist, când e șechitua. Kibaton. Dar ra, aria, că pe șețul. Imitom rom, sesia, trista srigi, șeleba, titonat sesia zeve mohtes, trista srigi, să facem o halibeba. Ara, ეს არ ნიშნავს ამას, რა თქმა უნდა. Დია. Შეიძლება ეს მოხდეს ბიუროზეც და შეიძლება მოხდეს პირდაპირ სესიაზეც. Კარგით.
Aha, iudul departamentul nostru gândește că mi-e greu, atunci arăz două sarcini pe biro, câștigăm de asta, cu atât suntem și din areos. Să câștigăm, să obținem strigita așteptări, mă Argit, proiectul s-a uzat de samete puncte, reglementul s-a uzat de meu trimul. Arari sunt de bebe. Când hobit, arari. Proiectul s-a uzat de metod hote puncte, reglementul s-a uzat de meu trimul. Arari sunt de bebe. Când hobit, arari, proiectul s-a uzat de metod hote puncte, reglementul s-a uzat de meu trimul. Arari sunt de bebe. Întrebări. Araris, ozda metecute puncte proiectis, reglementis otchunza metzchre buchli. Araris, întrebări. Întrebări. Araris, proiectis ozda metchid mete puncte, reglementis otchunza meate buchli. Araris, întrebări. Întrebări. Araris, proiectis ozda metura mete puncte, reglementis otchunza metert mete buchli. Ac, mugexene batrom, comitet zei comș gelova, amas șeisvala, amuchli, plenarul Slomis Kvili Samșavas politicuri განცხადებების დრო და იყო თავდაპირველ პროექტში 1 წუთი, აქ მოხდა შეცვლა რომ არის 4 წუთი. ბატონო, ეს 39 პუნქტია, თუ 39 მუხლი? Ეს არის 39 თა 39 ხო, წინა 39 აი 39 დიახ, ესეთი. დიახ, 99 მუხლის პირველი და მეორე პუნქტები. Დიახ, ანუ 4 წუთი ამ პირველ ანუ პირველ ეს არის 4 წუთი და ფრაქციას არანაკლებ 12-ისა არა უმეტეს 72 წუთისა. კი ბატონო, კრეტა ციცაო. ბატონო ირაკლი, მეორე პუნქტთან დაკავშირებით გთავაზობთ ასეთ ფორმულირებას. 34 და მუხლის მეორე პუნქტი, შემდეგი რედაქციით რესულტა რიგითობა განისაზღვრება შემდეგი თანმიმდევრობით. თავდაპირველად სიტყვით გამოდიან ყველაზე მრავალრიცხოვანი ფრაქციის წარმომადგენლები, შემდეგ რიგითობით მცირერიცხოვანი ფრაქციის წარმომადგენლები, ბოლოს უფრაქციო პარლამენტის წევრები. Ისე რომ ერთი ფრაქციიდან განცხადებით არ გამოვიდეს ზედიზედ 2-ზე მეტი წევრი და ზედიზედ 1-ზე მეტი უფრაქციო პარლამენტის წევრი. Garda იმ შემთხვევისა, როდესაც განცხადებოდა სიაში არ არის ჩაწერილი სხვა ფრაქციის წევრი ან უფრაქციო პარლამენტის წევრი. Თუ არის მისაღები, რომ გაითვალოს. Დიახ, ანუ თქვენ აქ ამბობთ, რომ მოწესრიგდეს რეგლამენტის მიხედვით გამომსვლელთა რიგითობა და რაოდენობითობა, რომ ჯერ გამოდის ყველაზე მეტი დიდი ფრაქცია, შემდეგი და ბოლოს უფრაქციო და ახალ წრეზეც ესე მიდის. Მაგრამ მიყოლებით თითო ფრაქციიდან 2 წევრზე მეტი ვერ გამოვა. Ანუ გამოვიდა პირველი ფრაქცია, მაქსიმუმ 2 წევრი, შემდეგი ფრაქცია 2 წევრი, შემდეგი და ასე შემდეგ. Ბატონო, მე პირადად თანახმავ რომ გავიზიაროთ ეს თამაკოზე. Budeți tot o versiune, așa cum am comit, așteptăm cine da de ba momentona, da, așteptăm tot așa, nu știu, mi se zăvă, mi se are cum gănes. Sibatonu, adiștit, amar, anu, istina da de ba, răcuim comitet de miuire, istina da de bari, uțuleli, anu, dro, da practice bis, esari abs, iat, mașin cuen, el tobliat miuire, esari smeore națiile, sădat să paracăriș. Როგორი თანმიმდევრობით ჩვენი კომიტეტზე რაც ჰქონდა ჩანაწერი გამოსვლეთა თანმიმდევრობა განისაზღვრება განცხადებელთა სიაში ჩაწერის რიგითობის მიხედვით. Ყოველთვის იყო მსჯელობა რა როგორ უნდა მოხდეს ეს რიგითობა და ასეც მერე ამ რიგითობას და ხო არ ხდება ამ რიგითობის შეცვლა ამ შემდეგ და როგორ რეგულირდება. Რასაც თავბატონი გრეტა გვთავაზობს ამ შემთხვევაში არის რომ რიგითობას ასე ვთქვათ წესრიგდება რეგლამენტით, ანუ ყველაზე მრავალრიცხოვანი ფრაქცია, შემდეგ მრავალრიცხოვნობით ფრაქციო დეპუტატი, შემდეგ ბოლოს უფრაქციო. Და ეს ასე გამეორდება იმდენჯერ რამდენიც ასე ვთქვათ თითოეულს ექნება მოსვლისა. Თამარ კორძაია დასწრო.
Șelvanu, anu trois, ai trei roguri ca anu, mocred reglament, na, hevor se ati da mere rosuro, meti guacta, ca ati limiti, rceba tu are, da, kide individual, trois, es roguri sleva. Iată, u fracție, cu odam bolușilor, vici. Trois limiti, arau is are zgudeva, irikita, ce nici ana ceri tesiar, tu rceba, irobitat, oricuti. Is oricuti metodit emateba da anu am șemtkhovaši frakcija ar kargavs im dros romes mas sheileba am oricutis gamo ekargebodes anu es araperi ar shetsvlila drois limitebi da qvelaperi rcheba 4 tsutiani matchoris deputatistvisats magram ak saubaria ro titon ukve rodesats am limitis atvisebaze aris saubari rigitoba aris tsinasar ukve reglamenti dadgenili is Pravali țuani prakția da mokueva rigitobit. Arom, qvelas shekhvdeba, magram ara umetes orisa erdroulad gsvlisa. Ro ar ipos ro tvat umravlesobidan gamovida 3, ikidan 1. Qvelas, aso tvat, 4 tsuti ufrakcio deputats rcheba ise rogorc aqs titoul deputats amis uplebi. Vladimir Kakhadze. Didi madloba. Kargia motsosekebis es forma suliat viziareb. Magram ertis chekitkhoma kasati ai im rigitobashi gamomsvelma gasnian gavida darbazidan da mere ro shemova imas imis sitris micema im balas rogas momdeno gamozglebs ai is rogor ara es ari rigitoba rigitobas vabok tore raodreba mashin rigitobis mikhedit sheva gvian gavida ai me chavetsere rigitobit dia da es ari datsuli balansi erti erti me gavidro Da, ichi tu că ori sami ori ase mohteba. Tu parlați cel și tu cum ți-ai spus că sunt Thomas Arestreba, am arsenicul scut un droid, ma s-a gara, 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 s-a Ai subolos are tu parlamentis sevri sitkvis micemis momentis satvis Thomas Arestreba, an arsenicul scut un droid, ma s-a gara, s-a gara, s-a gara, Și bătut. Am dat ustăvit. Șemdegi proiectis me urmoce puncte, reglamentis otkhozda metkhutmete. Ah, daemata chanatseri parlamentis sruli shemadgenlobis sruli shema sruli tva sruli daemata. Kitkhvebi aris proiektis 51 puncte, reglamentis otkhozda metekhutmete mukhri. Ar ar sulebebi. Kitkhvebi ar aris proiektis 57 mukhri. Ar aris sulebebi. Kitkhvebi aris proiektis 51 mukhli. Ar aris sulebebi. Kitkhvebi ar aris proiektis 54 punkti reglamentis 102 mukhli. Ar aris sulebebi. Kitkhvebi aris proiektis 55 punkti reglamentis 106 mukhli. Ar aris sulebebi. Kitkhvebi ar aris proiektis 56 punkti reglamentis 107 mukhli. Ar aris sulebebi. Kitkhvebi 7 punkti reglamentis 108 mukhli. Ar aris sulebebi. Kitkhvebi aris proiektis 52 punkti reglamentis 111 mukhli. Ar aris sulebebi. Kitkhvebi ar aris proiektis 59 punkti reglamentis 112 mukhli. Ar aris sulebebi. Kitkhvebi ar aris proiektis 59 punkti reglamentis 113 mukhli. Ak daemata sakamneblo paketis pirveli da meore mosmenebit ganxilvis da miqebis tavisebureba es pirveli da meore a es chaemata am mukhlebshi komitetis Ეს ვინდოდა დამეხედებინა ანუ ეს გამოიცხავს რომ მესამე მოსვენით მიღებისას პაკეტური კენჩისგან ჩატარდება ეს ახალი ჩანაწერი როდესაც ეს დაემატება ანუ ამის მომხრევა რომ ასეთი ფორმული რეპეტიკოს ნუ რა თქმა უნდა თუ თანაბარი ხმის რაოდენობა ჭირდება იმას და გარდა იმ გამონაკლისებისა როდესაც პარლამენტ შეუძლია დაადგინოს ძალგეგანი ხილოს Anu, de ce va pierde de mevore musulmane? Sună și eu. De mesa mea musulmane, ratmanul de țața că e un chatar de sketch, scrie am pachet trend acolo și rebit. Tu ești cu întuiți misa că vii Anu, Oliva? Ce sau va ricunda pachetul rot mirebaze, sami vei musulmanita, ține da de bar pachetului, dar mesa mea musulmane, au pe rode sa sabolos, hezleva, da canon proiectiv, canonul sa hez mireps, pihos, fideos. Ketahmedit.
კითხვებიც არ არის. პროექტის 52 პუნქტი რეგლამენტის 117-ე მოხდა. აქ დაემატა კანონპროექტის ინიციატორის მოთხოვნის საფუძველზე, ანუ დაჩქარებული წესით, როდესაც არის განხილვა იქ ბიუროზე კანონპროექტის ინიციატორს, იმიტომ რომ დაჩქარებული წესით მიღების აუცილებლობა დასაბუთება ამას ისედაც ახლავს კანონპროექტს. Și bătoanul proiectului 53 puncte, regulamentul 118 muhle. Arari struleba? Kitkhobi arari. Proiectul 54 muhle, regulamentul 120. Arari struleba? Kitkhobi arari. Proiectul 54 puncte, regulamentul 123 muhle. Arari struleba? Kitkhobi arari. 56 puncte, regulamentul 124 muhle. Arari struleba? Kitkhobi arari. Proiectul 57 puncte, regulamentul 126 muhle. Arari struleba? Kitkhobi arari. Proiectul 58 puncte, regulamentul 127 muhle. Arari struleba? Kitkhobi arari. 19 puncte, regulamentul 112 muhle. Arari struleba? Kitkhobi arari. Proiectul 60 puncte, regulamentul 153 muhle. Ak daemata ro komitetis khdomaze parlamentis byudzhetis proekts gansakhvilelat tsaradgens parlamentis aparatis uprosi. Ke batono kitkhobi arari 1 punkti reglamentis 159. Arari sulileba. Kitkhobi arari proektis 62 punkti reglamentis 159 mukhle. Arari sulileba. Kitkhobi 2 punkti reglamentis 151 mukhle. Arari sulileba. Kitkhobi arari proektis 64 punkti reglamentis 152 mukhle. Arari sulileba. Kitkhobi arari proektis 65 punkti reglamentis 163 mukhle. Arari proektis 66 punkti reglamentis 165 mukhle. Arari sulileba. Kitkhobi arari proektis 67 punkti reglamentis 176 mukhle. Kitkhobi arari proektis 62 punkti. Arari sulileba. Kitkhobi arari proektis 79 punkti reglamentis 215 mukhle. Arari sulileba. Kitkhobi arari proektis 69 punkti reglamentis 216 mukhle. Arari sulileba. Kitkhobi arari meore mukhlis pirvel punktshi. Arari sulileba, arts meore mukhshi da ai mesame mukhshi da ak aris rom ეს სულელება რეგლამენტის 50-ე პუნქტი ამი წლის 1 სექტემბრიდან და მოსაზრება მაქვს რომ კანონის მიღებით კი ბატონო ანუ პაკეტად კენჭის დიახ კი ბატონო კარგი კითხვები არ არის თანამოხსენებულს არ სურს გამოსვლა კომიტეტებს არ სურთ უფრაქციო წევრებს სურს თამარ კორძაია სამწუთი ადგილიდან. სარგებლებ უბრალოდ და სწორება ბერცულებასაც არ ვეთანხმები ამ პაკეტში, მაგრამ გამომჩა 115 მუხთან დაკავშირებით სრულებასთან დაკავშირებით და ეხება პარლამენტის თავმჯდომარის არჩევის წესს. თავმჯდომარის მოადგილის არჩევის წესს ოპოზიციის მხრიდან და თუ შეიძლება ვისარგებლებ და ახლა დავსვამ შეკითხვას ჩემს დროში, რომ განმარტოთ, იქ არის, რომ იმ შემთხვევაში თუ ფრაქცია არ გამოიყენებს ამ პოზიციას, ერთი თვის ვადაში სხვაზე გადადის ეს უფლება. ეს გულისხმობს, რომ მაგალითად გამოიყენა ერთხელ, პარლამენტმა არ აირჩია, შეუძლია გამოიყენოს მეორეჯერ, მესამეჯერ და ასე შემდეგ. ეს ასე იგულისხმება. ნახეთ, რა შეგალბა თამას საქმე, ანუ თუ ოპოზიციაში ყველაზე მრავალრიცხოვანმა ფრაქციამ არ წამოაყენა თავისი კანდიდატურა, ვერ აყენებს შემდგომი ფრაქცია. ამიტომ პირობითად ვამბობ, შეიძლება ყველაზე მრავალრიცხოვანმა ოპოზიციურმა ფრაქციამ არ წამოაყენა ეს კანდიდატურა თვეების განმავლობაში. ამას ვერ ახერხებს ვერც მეორე ფრაქცია მასში. ამიტომ ხდება ამ ვადის ჩარჩოში მოქცევა. ვალდებულება აქვს, რომ ერთი თვის ვადაში წამოაყენოს კანდიდატურა, რომ შემდგომს მიეცეს უკვე თავისი უფლების რეალიზაციის საშუალება. კი ბატონო, სხვა ოპოზიციიდან გამოსულ სულელები არ არიან, უმრავლესობიდან თუ არ არიან, დასკვნითი სიტყვა თუ გსურთ? მადლობთ, მე მინდა რომ მეტის თავმჯდომარეს, იმიტომ პირადად იყო ჩართული ამ სამუშაოში, ყველა იმ დეპუტატს და აპარატის თანამშრომლებს, რომლებმაც თავისი წვლილი შეიტანეს ამ რეგლამენტში საჭირო ცვლილებების შეტანაში. მადლობა, ბატონო, ის საკითხი განხილულია.
colegi, v-am zis trei ani de lisa că trebuie amut suret, hoal tormet să tot mai dag de ba biuros cu kneba, tachkare cu proiecte, scanul hilal, tak enchisra, și de ba anceni, ba ce este trei ani de lisa că trebuie să enchisra, vide, și de ba anceni, sa că trebuie să scanul hilal, asumat trei ani de lisa că nu am amit tahurul.